ეკოლოგიური მდგომარეობა ზესტაფონში გარემოს დაცვის სამინისტროს განსაკუთრებული ინტერესის საგანი ხდება. საწარმოს შემოწმებას გასულ კვირაში გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ირაკლი ღვალაძე ხელმძღვანელობდა, რომელსაც ეს საქმე პირად კონტროლზე ჰყავს აყვანილი. ჯორჯიან მანგანეში პირველი ინსპექტირების შესახებ მასალები სამინისტროს ვებგვერდზე დევს. ზესტაფონის მოსახლეობა მიმართა სამინისტროს, მათი პრეტენზია შეეხებოდა იმას, რომ ფეროსმიერ ხდება ქალაქის დაბინძურება, კერძოდ არის ძალიან დიდი რაოდენობით გამონაბულქვი. დადგენილი წესის თანახმად, გარემოს დაცვის ინსპექცია მიმართა სასამართლოს, რომელმაც დააკმაყოფილა მოთხოვნა რუსთავისა და კასპის ცემენტის ქარხნებთან ერთად, პირველ რიგში ზესტაფონის ქარხნის შემოწმების შესახებ და გასცა ნებართვა. ახლა მიმდინარეობს მათი მუშაობის შესწავლა, შედეგები საზოგადოებისათვის ცნობილი გახდება, ვკითხულობთ ვებგვერდზე. Როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს პრეს-ცენტრი იტყობინება, გარემოს დაცვის ინსპექციის თანამშრომლები პირველ რიგში ჯორჯიან მანგანეზის ეკოლოგიურ მდგომარეობას შეისწავლიან, რადგან უკვე რამდენიმე თვეა ზესტაფონლები ქარხნის ადმინისტრაციას ქალაქის დაბინძურებასა და ამის გამო რაიონში ონკოლოგიური დაავადებების გავრცელებაში სერიოზულად ადანაშაულებენ. ქარხნის მფლობელები შეპესე ჯორჯიან მანგანეზის ადმინისტრაციაში კი აცხადებენ, რომ ასეთი კარგი ეკონომიკური მდგომარეობა ზესტაფონში არასოდეს ყოფილა. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო ზესტაფონში ეკოლოგიური მდგომარეობით ახლა არ დაინტერესებულა. დაახლოებით ერთი წლის წინ ზესტაფონში ერთ-ერთ აქციაზე სტუმრად ყოფი ახლანდელი მინისტრი, რომელიც მაშინ მოადგილის რანგში იყო, ამბობდა, რომ სამინისტროს ყველა ბერკეტი გააჩნი, რათა საწარმოს ადმინისტრაცია აიძულოს აამუშაოს გაზგამწმენდის საამქროები, რათა გამონაბოლქმა არ გადააჭარბოს დასაშვებ ზღვარს და ქალაქის სუფთა ჰაერით სუნთქავდეს. ბასთან ქარხნის არის მოლაპარაკებები კი არ ექ უნდა დადგება, ესე იგი ემისია, რასაც ქვია გამონაბოლქვის ემისიური დასაშვები ნორმები შეთანხმება ხდება. თქვენი ცით რომ მაგე ახალი ნაკიდი საწარმოა, ესე ვთქვა, პრივატიზებულია, მაგრამ სერიოზული გეგმები აქვს, მემორანდუმი უნდა გაფორმდეს მაგათთან და რა თქმა უნდა ეს ფილტრები რაც არის, ესენი აუცილებლად ამუშავდება და ამას უკაცესად გავაკონტროლებთ. ამის თაობაზე გარემოს დაცვის ინსპექციამ ერთ-ერთი გაფრთხილების წერილიც არ მიმართული და ასე რომ ჩვენ არავის არ დავზოგავთ და არანაირი ვინც არ უნდა იყოს ნებისმიერ ზემართ გამოვიყენებთ ამ სანქციებს. ამისი ყველა საშუალება გვაქვს, კანონი ჩვენ მხარეზეა, ადმინისტრირების საშუალებები გარემოს დაცვის ინსპექციას მეცეში ახალი შექმნილი სამსახურია, გარდა ამისა სულ ერთი თვე რაც შეექმნა საგამოძიებო დეპარტამენტი გარემოს დაცვის სამინისტროს და ასე რომ ყველანაირი მექანიზმი არსებობს რომ მოხდეს რეალურად დაცვა და აღკვეთა იმ თქვა ასე ვთქვათ დარღვევების რაც ხდება გარემოს და ბუნების მიმართ. წინასწარ ინფორმაციით გარემოს დაცვის ინსპექცია ქარხანაში ეკოლოგიურ მონიტორინგს ორი კვირის განმავლობაში განახორციელებს. შესწავლილი იქნება აღემატება თუ არა დაშვებულ ნორმას გამონაბოლქვში არსებული მანგანუმისა და მტვრის რაოდენობა. გარემოს დამცველების საწარმოში უსაფრთხოების დაცვის ნორმებითა და გამონაბოლქვის გამწმენდი ფილტრების მდგომარეობითაც დაინტერესდებიან. მაკონტროლერები მოიკვლევენ, რამდენად მავნებელია ჯანმრთელობისათვის ამ ქარხნის გამონაბოლქვი. ჯორჯიან მანგანეზის უკვე ყოფილი მომსახურე პერსონალი საწარმოს სასამართლოში უჩივლებს. ერთ-ერთმა მათგანმა უკვე მიმართა მართმსაჯულებას, რომლის გადაწყვეტილებითაც ჯორჯიან მანგანეს ციური მელაძის სასარგებლოდ 1560 ლარი და სასამართლო ბაჟის გადახდა დაეკისრა. ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც ქარხნის ხელმძღვანელობამ 2008 წლის 1 თებერვიდან 65 წელს გადაცილებული კადრი დაითხოვა სამსახურიდან. როგორც მომსახურე პერსონალი განმარტავს, ისინი შესაბამის რეაგირებას სასამართლოს მეშვეობით მაშინვე გეგმავდნენ. თუმცა მათი განმარტების თანახმად ქარხნის ადმინისტრაციამ ზოგიერთ მათგანს სამსახურში აღდგენა შეთავაზა, მაგრამ ეს დაპირება ტყუილი გამოდგა. ყველაფერი კი დროში გაიწელა. ფლოში სარჩელი კომპენსაციის შესახებ 47 წელი მაგ ქარხანაში ნამუშევარი და ამის შესაბამისად, ესე იგი, უნდა ამეღო გარკვეული თანხა, რომელზედაც უარი მითხრეს და იძულებული გავხდი, რომ სასამართლოში შემეტანა სარჩელი. თუ რამეჩი დაინიშნა სასამართლო, გადაწყდა ჩემს სასარგებლოდ და ეკისრა ქარხანას, უფრო სწორად ჯორჯიან მანგანეს ჩემს სასარგებლოდ გარკვეული თანხის გადახდა. ძალიან კმაყოფილი ვარ სასამართლოში, იმიტომ რომ სიმართლე მიზეიმა, ჭეშმარიტება. ამ თვეში ჩატარდა სასამართლო პროცესი, ქალბატონი ციური მელაძის სასარგებლოდ სასამართლომ გადაწყვიტა საქმე კომპენსაციის მიცემის სახე, რომელიც
ხელოვნურად ყოველგვარი მიზეზების გარეშე აჭიანურებდა და რაღაცები მიზეზებს ეძებდა ჯერჯერ მორგანეთს. ნუ ეს არის პრეცედენტი ახლა და რადგანაც სასამართლო მიზეემა და რადგანაც სასამართლო საქართველოში დღეს დაურწმუდი ჩვენ ობიექტურია. დიდი მადლობა გვინდა გადავხდოთ მოსამართლე როინტერანძეს რასი ობიექტურად განსაჯა. დანარჩენებიც შეიტანებს 40 კაცი გამზადებულია უკვე და შეიტანებენ ინდივიდუალურად ყველა შეიტანს სარჩელს სასამართლოში. ქარხნის ყოფილი პერსონალი იმაზეც აკეთებს რეპიციურად გაუშვეს და არაკომპეტენტური პირები მიიღეს, რაც საბოლოოდ მათი განცხადების თანახმად ქარხნის გაკოტრებას გამოიწვევს. გაუშვეს ისეთი დონის სპეციალისტები გაუშვეს ქარხნიდან, რომ საქართველოში არ არის, არის რამდენიმე, აი მაგალითად დავიღებ თენგიზ სუხნიძე, არის ისეთი დონის სპეციალისტი. კომპრესორები, გაზგამწვეთის დანადგარები, საქართველოში არ არის მასეთი დონის სპეციალისტი. და მიზეზი რა იყო, როცა აუშვებდნენ? მიზეზი მოიდეს, მიზეზა 65 წელს გადაცილებული ვარ. სინამდვილეში ეგ იყო მიზეზი და მიზანი სუსხვა იყო. მიზანი იყო ის, რომ თავის ხალხი შემოყარეს, შვილები, ცოლები, ნათესავები და დანარჩენები, როგორც მოარული ხმები ჭორები დადის, აიღეს ფული დანარჩენების მოწყობაში. ეს იყო მიზანი მაგენის, რომ თავის ხალხი ჩაენერგათ ქარხანაში. ასე რომ ქარხნის კონტინგენტის გაჯასაღებაზე არ უფიქრია თონგაზ და არც ფიქრობენ. რადგანაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ბოლოს ქარხანა მიყავთ გაკოტრებისკენ და გაჩერებისკენ. ეს ტენდენცია არის ამჟამად დღეს და ეს ასეთი კონტურები იკვეთება, რომ ქარხანას გააჩერებენ. დღევანდელი სურათის თანახმად ყოფილი კადრიდან ერთმა სასამართლო პროცესი მოიგო და ნარჩენები კი სარჩელ სასამართლოში უახლოეს მომავალში შეიტანენ. გრიგოლ ხანძთელის ქუჩაზე მცხოვრები კაკოს ხილაძე მის ეზოზე გამავალი მაღალი ძაბვის ელექტროსადენის მდებარეობას აპროტესტებს. ელექტროსადენი მისი განცხადების თანახმად არასწორად არის განთავსებული და მის ოჯახს სერიოზულ საფრთხეს უქმნის. როგორც ხილაძე განმარტავს, ელექტროსადენი აღნიშნულ ტერიტორიაზე გასული წლის ოქტომბერში ისე გაიყვანეს, რომ თავად საქმის კურსში არც იყო. ამბობს, რომ მიმართა კიდევა ზესტაფონის საკონტაქტო ქსელის ხელმძღვანელობას, თუმცა შესაბამისი რეაგირება აღნიშნულთან მიმართებაში დღემდე არ ყოფილა. სოფელში ვიყავ, შემდგომი ჩამეტანა მოსავალი, რაღაც მეხმარებოდა ხალხი და მე დავხვდა ხაზი გადაჭიმული. შემდგომაზე მივაკითხე მე, რომ საქენეგოს უფროსი ქალაქის მეგონა ფეროში ეგ იმალ მითხრა, რომ ეგო ჩვენ ქალაქი ვართ, მაგ კინიგზის არიო, თაბაგარი არის მაგის უფროსიო, დეჟონი არის ეკონომისი ემანქანეების და იქანა კაბინეტიო, თორე კათითონ ვერ გევიდა. ჩადიბიზიაო მითხრა, მაგ როგორ შეიძლება კაცო ქვეში ზინავს, რომ მაგ ამხანა ზაბო გადაიშვი? მაგ უნდა იყოს რამოდენიმე კილომეტრი დაცილებული მაცხოვრებელის ფართიდანო. გოგზანე კაცი, მე ხოერ გადავედი, გოგზანე კაცი, ასე მდგომარეობა კი განუვა ნახავო. მე რა შემამითვარა ხვალმევიდა, შემამითვარა მაგას ჩვენო იქოს სტოლებს დავასვამთ იქო იმაზე კინიგზაში, კინიგზაში სამზე ისო სტოლები იანდაგში მამატყვა გამაჩუმავითა და გადვიტან თიხითო. წელიწად უსტი რამდენ გოგზანი კაცი არ მოდის ჩემთან, რომ ესე იგი რაღაცა ემის გემეგო. ეიქანა ვიჯექი, ეიქანა ვიშვენებდი მოხუჩებული კაცი და ეიქინა ჰაერს ყნოსად პატარა კინიგზის ჰაერს. მე ხვალ მე საშუალო მიარმა ქეხედავ რანაირად ცხოვრა ჩავანილი ვარ აქან.
კაცი არაფერი კაცი არ მაკითხავს. ვარ ახლა ოხმაში დამწროვული ეგერმ ზინავს. წინ გადმევიტანი ახლა იქანა ლოგინი ისიგულის რომ იქ ქეშო არ დაწოვო მიხაინმა. უბრალოდ ისაც უთხარი. ვარ ახლა ასე მდგომარეობაში ვარ მაწუხებდეს. თქვენ შეგაწუხებდით. სულა გამინი არაფერზე ხმაი თურმე მიჭირს. არ დახმერებას მიმიწევია მაგათვინ. ამეხმარეთ ყო არაფერი არ ვაწუხებ ამთავრობას ესე იგი. ჩემ პენსია მაგ და ყოფინო იმას და ვარ ჩემთვის. როდესაც აღნიშნული ელექტროსადენის კანონიერებით დავინტერესდით და ზესტაფონის საკონტაქტო ქსელის რაიონის ხელმძღვანელობას მიმართეთ, მათ განგვიმართეს, რომ აღნიშნული შესახებ მათთვის არავის მიუმართავს, არც სიტყვერად და არც განცხადებით. ისიც აღნიშნეს, რომ ელექტროსადენი გასულ წელს აღნიშნულ ტერიტორიაზე არავის გაუყვანია, თუმცა ყველა ხაზი, რომელიც წლების წინ არის დამონტაჟებული აღნიშნულ ტერიტორიებზე, აბსოლუტურად კანონიერია. და თუ ვინმეს ეს არ აკმაყოფილებს, მაშინ ასეთმა გამონაკლისებმა საჩივრით საქართველოს რკინიგზის ფილიალის დასავლეთ ელექტრომომანარგების სამმართველოს უნდა მიმართონ. აღმაშენებლის ქუჩაზე ნომერ მე-5 საცხოვრებელი სახლის გვერდით მდებარე ჯიხური უკმაყოფილების მიზეზი ხდება. ერთ დროს აქ უამრავი ჟურნალ-გაზეთი იყიდებოდა, დღეს კი ვითარება სულ სხვა. ავსტები არის საშინელი ანტისანიტარია, დანგრეულია მთლიანად ეს პატარა ჯიხური და რა ვიცი, ხა ბრძოლობთ რომ ქალაქი გალამაზდეს და ფაქტიურად ჩვენ გვაწუხებს იმის სიმძურე. საშინელი სიტუაცია არის, ან უნდა აიღონ ჩვენი გადაწყვეტილება არის მეზობლების, ან უნდა სხვა ჯიხური დაიდგეს, რომელიც იქნება უფრო კომფორტული და უფრო მოწესრიგებული. ანტისანიტარია არის გარშემო ახლა მაპატი და ქვეწარმავლებიც არიან უკვე. მერე ტუალეტად არის უკაცრავად ამ გამოთხმაზე, ტუალეტად არის გადაქცეული და ეხლა ფაქტიურად პატრონი ყავს თუ არა იმასაც ვერ ვგებულობ. ყველა ამბობს ჩემია, ჩემია და თუ ჩემია, ესე იგი უნდა მოწესრიგდეს. თუ არა და უნდა აიღონ და ამაზე ალბათ ყველა მეზობელი იტყვის თავის აზრს. არსებული ინფორმაციით ჯიხურმა ფუნქცია თითქმის რამდენიმე წელია დაკარგა. როგორც მანამდე, ის ახლაც საკპრესის საკუთრებაში არსებული ქონებაა. ზესტაფონის ფილიალში აცხადებენ, რომ ჯიხურის გაკეთილშობილებაზე ფიქრი უკვე დაწყებულია და ისმალე თავის პირვანდელ დანიშნულებას შეასრულებს. აღმაშენებლის ქუჩაზე მოთავსებული საკპრესის ჯიხური არის საკპრესის ბალანსზე. შესყიდულია მიწა, ჯიხური ეკუთვნის მათ და ჩვენ ვაპირებთ, ჯერჯერობით არის არამუშავ მდგომარეობაში, მაგრამ გამოყოფილი მაქვს ხარჯები მისი რეკონსტრუქციისთვის და უახლოეს მომავალში მომზადებული იქნება ეს ჯიხური სამუშაო მდგომარეობაში. დაებრუნებს პირვანდელ მდგომარეობას, დიახ. ვეძებთ მეჯიხურეს, სურველს შეუძლია მომაკითხოს აღმაშენებლის 21-ში პირობა. ერთიანი ეროვნული გამოცდები დამთავრდა, თუმცა საგამოცდო ციებ-ცხელებით გამოწვეულ მაღალ ტემპერატურას ჯერ არ დაუკლია. აბიტურიენტები შედეგების გაცნობის მოლოდინში არიან. ფიჭურ კავშირგაბმულობის კომპანია ჯეოსელი მათ თავის მომსახურებას თავაზობს. საგამოცდო შეფასებებს სტუდენტობის მსურველი ახალგაზრდები ჯეოსელის საშუალებით შეტყობინების სახით მიიღებენ. ინტერესებული აბონენტი, აბიტურიენტი და პროფესორად, რომელსაც თქვა გააჩნია მობილური ტელეფონი, რომელიც ჩართულია ჯეოსელის ქსელში, ჩვეულებრივად შეუძლია მესიჯის სახით, ესე იგი თავის საგამოცდო ქსელი, რომელიც აქვს კოდი არის, ნიშნები სანიშნა კოდი არის, ამ კოდს გააგზავნის 6232-ზე. ის შედეგათა ზღებულობს პასუხს, ისევე თავის დისპლეიზე მიიღებს პასუხს, თუ რა ნიშანი, რა ქულამი იყო ამა თუ იმ, ესე იგი გამოცდაში, რომელიც არის უკვე შემოწმებული გამო. თუ არ არის შემოწმებული და გადაიცა ნიშანი დაწერილი, იმაზე პასუხი ჯერ მიიღებს, გამიგია. და რომელიც არის, თქვათ იქ მიეზრა უნარჩვევები დავიშვათ, ამდენი ქულა, ყველა პასუხებს მიიღებს ჩვეულებრივად. და ამ სერვისის ღირებულება არის 50 თეთრი, ერთი გაგზავნილი მესეჯი, რომელსაც აგზავნის, ესე იგი თავის ანგარიში და ჩამოიჭრება აბონენტს 50 თეთრი რა. დამატებით ინფორმაციას აბიტურიენტები ჯეოსელის საინფორმაციო სამსახურისაგან 24 საათის განმავლობაში მიიღებენ ნომერზე 928.
სოფელ როდინალში ციმბირული წყვილის დაავადების შემთხვევა უკვე ოფიციალურად დასტურდება. ვირუსი პირუტყვიდან ადამიანზეც გადავიდა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც საქონლის მეპატრონემ პირუტყვი დაკლა და მისი რეალიზება ქალაქ ქუთაისში ჯერჯერობით დაუდგენელ კუთხეზე მოახდინა. პირუტყვის მეპატრონეებს ვირუსისთვის დამახასიათებელი ნიშნები აღმოაჩნდათ, რის შემდეგაც ისინი სამედიცინო განყოფილებაში მოათავსეთ სამკურნალოდ. დაავადების კერაზე შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებმა სადეზინფექციო სამუშაოები ჩაატარეს. 21 ივნისს ზესტაფონის ჯანდაცვის განყოფილებიდან მივიღე სატელეფონო შეტყობინება მასზე, რომ ზესტაფონის რაიონის სოფელი ლუდინაულში მცხოვრები ორი პიროვნება იყო მოთავსებული ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ჯილეხის დიაგნოზით. ამის შემდეგ ადგილზე გავედით, გამოვიკვლიეთ თუ სიდან შეიძლებოდა ეს მიზეზი და რისი მიზეზით შეიძლებოდა ეს მომხდარიყო. გამოირკვა, რომ 10 დღის წინ, დაახლოებით 10 დღის წინ, ამ მოქალაქეებმა იზულებით დაკლეს აგონიაში მყოფი პირუტყვი, გაატყავეს და ხორცი წაიღეს სარეალიზაციო ქუთაისში. დაკვლის მომენტში ჯილეხი დაავადებული პირუტყვიდან მიიღეს თვითონ დაავადება, შემდეგ ეს დაავადება გართულდა და ამის გამო მოხდა მათი სტაციონარში მოთავსება. ჩვენმა სამსახურმა, ასევე ჯანდაცვის სამსახურთან ერთად, გავაკეთეთ ყველანაირი მოკვლევა იმასთან დაკავშირებით, თუ რას შედეგები შეიძლება მომხდარიყო მომავალში იმ მეპატრონის ოჯახში, რადგან გამოირკვა ასევე, რომ ამ ოჯახში რამდენიმე დღის უკან დაცემული იყო ერთი წვრილრქოსანი თხა, რომლის ხორციც უკვე გამოყენებული იქნა საკვებად. ჩვენს მიერ ნანახი იქნა ნაწილი ხორცისა, რომელიც გამოუყენებელი იყო, რომელიც დაიწვა და ნაწილი უკვე მიღებული ჰქონდათ საკვებად. ამ ხორცის გამოკვლევის შედეგად ასევე მივიღეთ ლაბორატორიული დასკვნა, რომ აღნიშნულ თხას, წვრილგოსან პირუტყვს, ჰქონდა ბრუნვის ჯილეხის დაავადება. ჩვენი სამსახურის მიერ ჩატარდა ადგილზე დეზინფექციები ყველა იმ დარჩენილი ხორცის, ასევე დაცემული პირუტყვის ვეტერინარულ სანიტარულ წესების დაცვით მათი დაწვა, რომელსაც ითვალისწინებს კანონი. ციმბირულ წყვილზე აცრები, როგორც როდინალში, ასევე სხვა სოფლებში ჩატარდა, რომელიც მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ იყო დაფინანსებული, თუმცა აქციის ფარგლებში მასიურად ყველა პირუტყვის აცრა არ იყო გათვლილი. ზოგიერთ შემთხვევაში კი თავად პირუტყვის მეპატრონეები ამბობდნენ აცრებზე უარს. როგორც სურსათის უნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის სამსახურის წარმომადგენელი განმარტავს, აცრების გაგრძელება დღესდღეობით მაღალი სიცხეების გამო შეჩერებულია. ამ ტერიტორიაზე წელს მოხდა შერჩევითი, ასე ვთქვათ, აცრები. 100 სული პირუტყვი იყო აცრილი, მხოლოდ ის პირუტყვი, რომელიც იყო დაცემული, ის არ იყო აცრილი ფაქტიურად, ციებში არსად არ ფიგურირებს. ამჟამად პროფილაქტიკური აცრები არ მიმდინარეობს იმის გამო, იძულებით პროფილაქტიკურ აცრებზე საუბარი, იმის გამო, რომ მაღალი ტემპერატურა და შეიძლება ამან გამოიწვიოს ცხოველების გართულება და მათი ხელოვნურად ფაქტიურად სიკვდილიანობა. ალბათ ცოტა ამინდის გაუმჯობესების ცოტას შემდეგ ჩვენ შევალთ უბანში და ყველა ის პირუტყვი, რომელიც გაზაფხულის აცრებზე ვერ აიცრა, ყველა დამუშავდება ციმბირულის ყურის საწინააღმდეგო ვაქცინით. რამდენად დაცულია ის კატეგორია, რომლებიც ხორცს ბაზარში იძენენ? ადმინისტრაციაში მსგავს ფაქტორებს გამორიცხავენ და ისინი მოსახლეობას ბაზრის გარეთ ხორცის შეძენაზე თავის შეკავებას ურჩევენ. ახლა რაც შეეხება დაავადებას, რომელიც ახლა დაფიქსირებულია ჩვენს რაიონში, კერძოდ სოფელ როდინაულში, ჩვენთან ბაზარში რაც შემოდის ხორცი, მოქალაქეს, ზესტაფონელს, ყველას, ვინც კი ჩვენი ბაზრით სარგებლობს, 100%-იანი შეუძლია დარწმუნებული იყოს, რომ ბაზარში შეძენილი ხორცი ყველა არის შემოწმებული, ყველა არის ცნობით მოსული და არავითარი საფრთხე არ ემუქრება მათ. რაც კი ბაზარში შემოვა, ის 100%-იანად არის გატარებული ყველანაირად. ხოლო აი გარეთ ქუჩაში შეძენილი ხორცზე ვერც პასუხისგებელი ალბათ ვერავინ იქნებოდა, ყველას ურჩევ, რომ არ შეიძლება ასეთი ხორცი თუნდაც ბაზრის გარეთ მიმდებარე ტერიტორიაზე თუ კი იქნება ასეთი შემთხვევა.
სოფელ როდინალში, რომელიც დაავადების კერად არის გამოცხადებული, სურსათის უნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის სამსახურის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ყველა პირუტყს უტარდება სათანადო შემოწმებები. 10 დღეში კი სამსახური იმის დადგენა შეძლებს, სამომავლოდ დაავადებას აღნიშნულ უბანში მიეცემა თუ არა პროგრესირების საშუალება. სასწავლო წელს ზოგადსა განმანათლებლო სკოლების უმრავლესობა გარემონტებულ შენობაში შეხვდება. მათ შორისაა ქალაქის მეექვსე საჯარო სკოლა, სადაც შენობის ნაწილის გადახურვა თავიდან ხდება. სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ჩვენი მეექვსე საჯარო სკოლის სახურავი იმყოფებოდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ძირითადი კორპუსი, რომელიც არის ნორმალურ ფორმაში, ჯერ შეიძლება კიდევ იმუშაოს, მაგრამ აი სპორტ დარბაზის, შემდეგ აქეთ სააქტო დარბაზის თავი დამაკავშირებელი კალიდორი და მიშენება სპორტ დარბაზისა, რომელიცაც განთავსებულია ბუფეტი თავისი სათავსოებით, შიფრით იყო დახურული, ეგრეთ წოდებული შიფრით. დაზიანებული უკვე ფაქტურად ამზადთან აღარ გაუძლებდა. დაისახა პრიორიტეტად ეს საკითხი, მიმართეთ გამგეობას, რაც დაკმაყოფილდა ნორმალურად. გამოიყო მისთვის მიახლოებით 60000, 59000 რაღაც ლარია, მიახლოებულია 60000 ლართან. იცვლება მთლიანად ზედაფენა სახურავისა, იხურება თუნუქის მოთუთუებული ეგრეთ წოდებული ცინკის ლისტით და შიგნი იარაღი რაც არის მასალა, თვითონაც შეგიძლიათ კარშიდაც ნახოთ, იცვლება ძირითადად დეტალურად, ანუ კეთდება ძალიან ხარისხიანად. როგორც შემსრულებელი ორგანიზაციის წარმომადგენელი განმარტავს, ხელშეკრულების თანახმად სამუშაოები 25 აგვისტოსთვის უნდა დასრულდეს, თუმცა როგორც ის ვარაუდოს, ეს პროცესი გაცილებით უფრო ადრე მოხდება. პირველი კორპუსი ყველაზე დიდი, რომელიც არის, ეს თითქმის გადაიხურა, კიდევ დარჩა რაღაც მცირე სამუშაოები, ახლა მიმდინარეობს სააქტო დარბაზის გადახურვა. რაც შეეხება ვადებს, პრობლემა ჯერჯერობით არა გვაქვს, ყველაფერს გეგმის მიხედვით მივყვებით. აი მასალები პრინციპში 80% შემოზიდული გვაქვს, შემოტანილია. რაც შეეხება ხის მასალას, აი ეს დავტოვეთ კიდევ ცოტა შემოსატანი გამომდინარე იქიდან, როდესაც გადავხდით აი იმ პირველ სართულზე სასადილოს, კონკრეტულად დავინახავთ რა მოცულობის ხის მასალა დაჭირდება და აქედან გამომდინარე შემოვიტანთ მასალას. რაც შეეხება ახლა ხარისხს, მასალის ხარისხს, პრინციპში ყველაფერი სერტიფიცირებული ხარისხიანი მასალა შემოდის. სამუშაოებისთვის განკუთვნილი თანხები მუნიციპალიტეტის გამგეობამ გამოყო, რომელიც დაახლოებით 60000 ლარს შეადგენს. ორი საუკუნის შემდეგ პირველად 1894 წელს არჩილ მეფის მიერ მომზადებული და გამოცემული ბარაქისეული ბიბლია წელს გამოვიდა. 1500 გვერდიანი წმინდა წიგნის შეძენა საქპრესის ზესტაფონის ფილიალის საშუალებით არის შესაძლებელი. ხო, ახლა ბიბლია არის თვითონ ახალი, არ არის ჯერ რეალიზაცია, ვინაიდან საქპრესაქს აქვს შეკრულება დადებული ზაპატრიარქოსთან. და შემოტანილია ბარაქისეული ბიბლია, რომელიც 1894 წლის შემდეგ პირველად დაიბეჭდა 2000 წლის მერე და ღირსა 70 ლარი. სურველებს შეუძლიათ მომაკითხონ აგრევე და შევთავაზებთ, რა ვიცი, მათთვის დამაკმაყოფილი პირობას, თუ იქნება მსურველი, შეგვიძლია გაუფორმოთ ხელშეკრულება და მივცეთ ორი თვის ვადა ამ თანხის გადასახდელად, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების საფუძველზე. ჯერჯერობით ეს წიგნი ზესტაფონში ბარაქისეული ბიბლიის ერთადერთი ეგზემპლარია. ის ჩვენს ქვეყანაში საქართველოს ფოსტის მეშვეობით ვრცელდება. ამ ეტაპზე რეალიზებული მხოლოდ რამდენიმე ათეული ცალია.
ლეიბორისტული პარტიის წევრებმა დღეს საგანგებო შეკრება მოაწყვეს. ისინი ეკოლოგიურ საკითხს კიდევ ერთხელ ააქტიურებენ და მთელ პასუხისმგებლობას ჯორჯიან მანგანეზის ხელმძღვანელობას აკისრებენ. მათი განცხადების თანახმად ქარხანაში დღეს არ მუშაობს აირგამწმედი დანადგარები, რიგ ღუმელებზე კი ისინი არაეფექტურად მუშაობს. საწარმოს ადმინისტრაციას ისინი კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რომ გარემოსა და მოსახლეობაზე მავნე გამონაბოლქვების ზემოქმედება შეწყვიტონ. როგორც ისინი აღნიშნავენ, აღნიშნულთან მიმართებაში მათ 9000-ზე მეტი ხელმოწერა შეაგროვეს, რომელიც შესაბამის ინსტანციებს გადაუგზავნეს. დღევანდელი ჩვენი ბრიფინგის თემა შეეხებოდა ზესტაფონის რაიონში წარმოშობილ იმ ძიმე პირობას, რასაც ქვია ტოქსიკური გამონაბოლქვის ამოდენა ფეროშენეულთა ქარხნიდან. ეს პრობლემა დიდი ხანია დგას ზესტაფონის რაიონში, მაგრამ ამ ბოლო ხანებში უფრო ძალიან თავი იჩინა და მწვავედ დგას საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარი გასაწმენდი გარეთან თვალით აჩანს, რომ არაფერი არ მუშაობს იქ, ჩვენი თვალით დანახული შიგნი არავის არ საშვიც რო ქონდეს ალბათ არ შეგიშვებენ. და წლის დასაწყისში დავიწყეთ უკვე თვითონ მოსახლეობის მოსახლეობიდან ხელმოწერების შეგროვება. გამოწვეული იქიდან, რომ თვითონ მოსახლეობაც უკმოყოფილი იყო, არავინ არ აქცევდა ყურადღებას. იწამლება მთელი რაიონი, არამარტო მთელი რაიონი, იწამლება მთელი დასავლეთ საქართველო. ეს შეგვიძლია ანალიზებითაც გავაკეთოთ, რომ ეს ფეროს ტოქსიკური მტვერი ნაპოვნი არის ციტრუსებზე, ნაპოვნი არის ჩაის კულტურებზე დასავლეთ საქართველოში და ეს არ არის მარტო ზესტაფონის პრობლემა. ლეიბორისტებთან ერთად დღეს ჯორჯიან მანგანეზის ყოფილი თანამშრომელიც იყო, რომელიც აღნიშნულთან მიმართებაში საკმაოდ მწვავე განცხადებას აკეთებს. მე ვარ ამ საქმის ექსპერტი. 45 წელი მუშაობდი ქარხანაში და ვიცნობ ძალიან კარგად პრობლემებს, რომელიც არის ეკოლოგიასთან დაკავშირებით. ის რაც ზესტაფონის ფეროში ხდება დღეს, ესე იგი უფრო სწორად შეფესე ჯორჯიან მანგანეზში, მსოფლიოს არც ერთ კუთხეში ასე ბარბაროსულად არ ექცევიან. სულ ყველგან არის დაყენებული ფილტრები, ყველგან ხდება გაზგამწმენდები და აირების გაწმენდა. ხოლო რაც შეეხება ჩამოსულ კომისიას, მაგენი რომ დაკმაყოფილდა იმით, რომ ფერო დააჯარებონდა ამით წავიდნენ, ეს ძალიან შეღავათ არ არის. მაგენი სიამოვნებით გადიხდიან რამოდენიმე მილიონ ჯარებას და გააგზავნენ ბოლოს სისხლის სამართლის პასუხებაში უნდა იქნეს მიცემული ის პირები, ვინც არის დამნაშავე და ვინც ამლავს მოსახლეობას და თელ დასავლეთ საქართველოს. როგორც ცნობილია, ჯორჯიან მანგანეში ეკოლოგიური პრობლემების კუთხით საკითხს მოსახლეობის მოთხოვნებისა და ხელმოწერებიდან გამომდინარე სპეციალურად სწავლობს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო. სპეცჯგუფი მოკლებაზე უკვე იმყოფებოდა ქარხანაში. საბოლოო დასკვნები, როგორც ისინი თავიანთ ვებ-გვერდზე განთავსებულ მასალებში მიუთითებენ, უახლოეს მომავალში დაიდება. არდგენის ფესტივალს დღეს ქართლთან ერთად იმერეთის რეგიონიდან ჩასული საშემსრულებლო კოლექტივები წარმოადგენდა. მათ შორის ზესტაფონის კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი იმერული ფოლკლორის ასაშღერებლად გაემგზავრა. ფესტივალი უკვე მესამე წელია იმართება და ის საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში გრძელდება. იმერლებმა უნდა მიიღეროთ იმერული სიმღერები და რა თქმა უნდა მზათავართ იმერული სიმღერები. სულ გვაქვს 30-35 იმერული სიმღერა. განსაკუთრებით ვიმღეროთ იმერულ მგზავრულს, იმერეთ დამივლია. მომწონს შენი თვალები, ასეთი არის იმერული სახუმარო. და თუ კი გვეტყვიან კიდე შემდეგში მრავალ სხვას, რა თქმა უნდა, იმღერებთ. ისე რომ არ შევარცხოთ არ ჩვენ რაიონს და არ ჩვენ თავს. ალბათ კარგად შევადარებთ. ეგრევე წარმოდგენილი იმერული პაემანი, ნუ თავისუფლად ზესტაფონიდან მივდივარ და ზესტაფონის სახე იმერეთის სახე თავისუფლად გავდივართ იმ ცეკვა იმერულით. ანსამბლის წევრებთან ერთად დათვალიერებაზე კულტურის სამსახურის ხელმძღვანელებიც გაემგზავრნენ. უკვე ტრადიციად ქცეულ ფოლკლორულ ფესტივალ არდგენზე ჩვენი რაიონის შემოქმედებითი კოლექტივები ყოველწლიურად იღებს მონაწილეობას. დღეს არ ღალატობთ ტრადიციას, მივდივართ, რადგან მონაწილეობა მივიღოთ ამ ფესტივალში, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს. დღეს იმერეთის რეგიონს სტუმრობენ ისინი და ჩვენ გვინდა ჩვენი სიტყვა ვთქვათ და ამით გამოვხატოთ ჩვენი სიყვარული და პატივისცემა ეროვნული კულტურისადმი, ფოლკლორისადმი, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, რომელიც არის ერისი ჯანსაღის მაუწყებელი და რომელიც არის ჩვენი თვითყოფადობის შენარჩუნების გარანტი.
უკვე ეს არდგენის ფესტივალი მესამე წელია, რაც დაიწყო და ყოველთვის ვღებულობდით მონაწილეობას. არდგენის ფესტივალი ეს არის ძველი ტრადიციული ფოლკლორული სიმღერების არდგენა და სახელიც ისე მიუსადაგეს, იმიტომ კი არდგენის ფესტივალი. ყოველთვის წარმატებით გამოდიოდა ჩვენი გუნდი, ფოლკლორული ანსამბლი. და წელსაც ახლა მივემგზავრებითა და ნახოთ აბა წელს რა იქნება, მე მგონი არც წელს არ შევარწყნოთ ჩვენს რაიონს. დათვალიერებაზე დღეს რეგიონიდან ჩასული სტუმრების შემდეგ ცნობილი მომღერალი პანჩო სიმღერებს. ნათელი ქრისტესი განგვანათლებს ყოველთა სოფელ არგვეთაში მე-17-18 საუკუნეების ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესიის აღდგენისა და აქ მონასტრის დაარსებისათვის პირველი ნაბიჯები გადადგმულია. ამოშენებულია სამონასტრო კომპლექსის საძირკველი. გაზეთ ესტაფონის მომბეს ახალი ნომრის პირველ გვერდზე რუბრიკაში მშობლიური ეპარქია გულისხმიერი მკითხველი მონასტრის აღმშენებლობის ფონდის რეკვიზიტებს გაეცნობა. გაზეთის შიგა გვერდები მთლიანად ოფიციალურ მასალებს აქვს დათმობილი. თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ, რა ცვლილებები ხდება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში, რაზე და როგორ ნაწილდება თანხები. უეფას თასის გათამაშების სადებიუტო შეხვედრა ეროვნული თასის მფლობელი საფეხბურთო კლუბ ზესტაფონისათვის წარმატებული გამოდგა. უნგრულ დიორეტოსთან ფრედ 1-1 დამთავრებული მატჩი მომდევნო ეტაპზე გასასვლელად მნიშვნელოვანი ნაბიჯია. როგორ ითამაშის ზესტაფონელება უცხოურ კლუბთან? შეხვედრის პერიპეტიები გაზეთის მეოთხე გვერდზე. კალმის სინჯი ედისონ სალაძე გაზეთის მკითხველ სხვა განზომილებითაც ეცნობა. ზესტაფონის მომბე მის ლექსებს პირველად ბეჭდავს. გაზეთში სხვა მასალებსაც შეხვდებით. კვირაში ერთხელ ყოველ ორშაბათს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში ოთახში ნომერი 38 მეტყევე რეინჯერი იმ ბენეფიციარებს ემსახურება, რომელთაც კუთვნილი შეშის ვაუჩერით სარგებლობას უწევთ. მოსახლეობას აინტერესებს, სად და რა პირობებში შეუძლიათ გასული წლის ნოემბერში საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში მიღებული შეშის ვაუჩერის რეალიზება. რა კითხვები გვაქვს, სად მოგცანა რაზრეშენიას, როგორ მიგვითითა და მიგვცერით ის იმრიგად. ჯერ არაფერი. სრულად აპირებთ 5 კუბომეტრის ათვისებას თუ? სრულად. დამატებით გადვიხდით, მე ამოვიწერთ კუბომეტრებსა და ფულსა და ისე იქნება. შემდგომ, ამის შემდგომ. რა ვაუჩერი მაქვს შეშის და ვარ პირველი ჯგუფის უსინათლო ინვალიდი. მინდა დახმარება რან მომცენ ისეთ ადგილას, რომ შეიძლებაოდეს მოჭრას, მანქანა მიიყვანო. ხერხავი 80 ლარს ღებულო, ფოულოს, მანქანა 150 ლარს და ამ საშუალება ვარ პენსიონერი. არ მაქვს საშუალება რომ მაქვს და გამიწიონ დახმარება. არაფერი, ძალიან მარტივი პროცედურა ჭირდება, უნდა მემართოს ადგილობრივ რეინჯერს თავის უბნის დამიხედვით, თუ სადა აქვს საშუალება რომ მოჭრას თვითონ შეშა. მიმართავს ადგილობრივ რეინჯერს, რეინჯერი ამოუწევს ხეთქის დამამზადებელ საბუთს და მიუთითებს რომელ უბანში, რომელ კვარტალში, რომელ ლიტერში უნდა მოჭრას და რაოდენის ხეთქე. არავით არის თანხა, არავით არის განცხადება მათ არ ჭირდება. აქ ივსება, აქ მოდის ის ხალხი, რომლებმაც არიციან სად უნდა მოჭრან ხეთყე და მოდიან ის ხალხი, რომლებთაც საშუალება არ აქვს ფიზიკურად რომ მოჭრან ხეთყე. არიან ძალიან ბევრი ხალხი, რომლებსაც ფიზიკურად არ აქვს საშუალება, არ აქვს ფინანსური საშუალება, არ აქვს მატერიალური საშუალება და ეს ხალხი დარწმუნებულები არიან, რომ სატყეო მეურნეობის წარმომადგენლები დაუმზადებენ ხეთყეს და მიუტანებენ სახლში და ჩვენ ვერ შევასრულებთ ამას. ჩვენ მოსახლეობას ვერ ვეტყვით ასეთ რამეს. ჩვენ მხოლოდ მიუთითებთ ადგილს, სადაც სახელმწიფოს მიერ არის გამოყოფილი ტყეკაფი და იმ ტყეკაფში დადგენილი წესი, დადგენილი რიგით მოჭრიან ხეთქეს.
იმ შემთხვევაში თუ ბენეფიციარს ბარათით გათვალისწინებული შეშის ოდენობაზე მეტის მოჭრასურს, მან ამისათვის ბანკს უნდა მიმართოს, სადაც ერთ კუბ შეშაზე 3 ლარის ღირებულების გადახდა მოუწევს. არაოფიციალური ინფორმაციით, გასულ წელს ვაუჩერების დაახლოებით 10% იქნა ათვისებული, ბარათი კი 20,000 ოჯახზეა გამოყოფილი. საინტერესოა, რამდენად იქნება შესაძლებელი ზესტაფონში არსებული ტყის მასივის პირობებში ამ რაოდენობის ვაუჩერის რეალიზება, თუ ბარათი მხოლოდ ბარათა დარჩება. Ardgenis festivalis imeruli ჩვენება დასრულებულია და თვალიერებაზე იმერული ფოლკლორი წყალტუბოს, თერჯოლის, ხარაგაულის და ზესტაფონის ანსამბლებმა გააჟღერეს. იმერლებთან ერთად თავიანთი რეპერტუარის წარმოდგენა ქართლსაც მოუწია. ჩვენებაზე ზესტაფონის კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებულმა ანსამბლმა სამი ცნობილი ხალხური სიმღერა და ცეკვა პაემანი წარმოადგინა. ზესტაფონელი შემსრულების გამოსვლას მაყურებლები განსაკუთრებული ოვაციებით შეხვდნენ და დებიუტის შეფასებები ფესტივალის გერმანელი სტუმრებიც ესწრებოდნენ. განსაკუთრებით შემსრულებს საყვარლეს ზესტაფონელებს, რომლებიც ფესტივალის დაბადების დღიდან არიან ჩვენს გვერდით. და მე ვისურვებდი, რომ ჩვენი მეგობრობა ფესტივალიდან ფესტივალამდე კი არა, ყოველდღიურად, ყოველთვიურად და ყოველ სეზონურად გაგრძელებულიყოს და ბევრი კარგი დღეები გვეჩქებინოთ ერთმანეთისთვის. კიდევ ერთი ჩვენი ანსამბლის გამოსვლა იყო ძალიან მოსაწონი, აშკარად იყო დიდი ოვაცია მხარდაჭერა მაყურებლებისაგან. განსაკუთრებით მოეწონათ სიმღერა ცეკვით, რომელიც დიდი ხანი არ არის რაც შეიქმნა და დაერქვა პაემანი. დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენი ანსამბლის წევრებს, არ ხელმძღვანელებს, ცენტრის ხელმძღვანელს, რომ ასე მობილიზებულად მოემზადნენ ამ ღონისძიებისათვის და ზესტაფონის გამოსვლა ყველასათვის არ გახდა ერთ-ერთი ყველაზე უფრო სამახსოვრო გამოსვლა და სიამოვნების მომგვრელი. დიდი მადლობა ყველთ ყველას. არდგენის ფესტივალზე ზესტაფონელმა შემსრულებლებმა უკვე მესამედ მონაწილეობა და ტირებაზე გამოსვლით ანსამბლის წევრები თავადაც კმაყოფილები არიან. მეცადინეობები მომავალი ჩვენებებისთვის უკვე დაიწყო. ყველაზე ახლო ჩვენება კი კულტურისტებთან არსებულ ანსამბლს ვარინკოპის დღესასწაულზე მოუწევს. არდგენის ფესტივალი ეს მეხუთე წელია საერთოდ, რაც დაიწყო საქართველოში მოღვაწეობა და სამი წელი არის უკვე, რაც ჩვენ ღებულობთ მონაწილეობას. ეს იყო მესამეთ მივიღეთ ახლა მონაწილეობა არდგენის ფესტივალზე. გამოსვლა იყო ძალიან შთამბეჭდავი, ჩვენი ანსამბლის იმერეთის, რომელმაც მაყურებლებს დიდი ოვაცია გამოიწვია თვითონ მაყურებლებში და ცოტა თვითონ ჟიურიც იყო იქ. რა თქმა უნდა, უცხოელები იყვნენ ჩამოსულები, თქვენ ნახავთ კადრებში და უცხოელები როგორ აფასებენ ჩვენს გამოსვლას, ძირითადად გერმანელები და ამერიკელები იყვნენ. და წარმატება ხვდა ჩვენს გუნდს, ანუ ნამუშევარი, რაც შრომა ჩადეს გუნდმა, ეს ყველაფერი წარმატებით იქნა წარდგენილი მაყურებლების, თბილისელი მაყურებლების წინაშე. მთელი საქართველო იყო თითქმის შეკრებილი იმ დღეს, მაგრამ განსაკუთრებულად მაინც თბილისელები აქტიურობდნენ, რა თქმა უნდა, როგორც მასპინძლები ისე. და ეს ყველაფერი ამ ჩვენი კულტურის ცენტრის სახელით ვიყავით, რა თქმა უნდა, კულტურის ცენტრთან არსებული არის ეს და მინდა მადლობა ვუთხრა როგორც ხელმძღვანელს კულტურის ცენტრისას, ასევე ლოტვარს, რომელმაც ნაყოფიერად იშრომა ფესტივალზე დასასრულს. ჩვენი გუნდის მეცადინეობამ შედეგი გამოიღო. სისტემატიურად მეცადინობდით და შედეგმაც არ დააყოვნა არდგენის ფესტივალს. ბრწყინვალედ გამოვედით, შევასრულეთ იმერული სიმღერები, საყუმარო სიმღერები და ანშლაგი იყო ტრიბუნებზე. მე მაყოფილი ვარ ჩვენი გამოსვლით და ამ ხელმძღვანელობის მხარდაჭერით. ამით ჩვენ მუშაობა არ შეგვიწყვეტია მზათავად იმისათვის, რომ დაგვიძახონ შემდეგი ღონისძიებებისათვის და შემდეგი ღონისძიება, რა თქმა უნდა, ოქტომბრის თვეში ვარენკობის მიმზადებით და ამ მომზადებას ჩვენ, რა თქმა უნდა,
არშევჩერდებით, ვიმუშავებთ და როგორც წესი, როგორც იგი, ჩვენი ზესტაფონი როგორც არშევგრიცხვენია სულეს, ისევე შეურცხვენლად ველოდებით ამ შესანიშნავ დღესასწაულს და წავდგებით ჩინებულად ჩვენ ასაფთან ერთად. სერჯოლის რაიონის სოფელ ქვედა სიმონეთში ახალი ტაძარი იკურთხა. ეკლესია კონსტანტინე კახის სახელობისა, რომლის მშენებლობა 2006 წელს დაიწყო. კონსტანტინე კახის სახელზე აგებული ტაძარი დღემდე არ არსებობდა საქართველოში. ეკლესიის სახელწოდებაც და მშენებლობაც ქტიტორმა რეზო ბოგვერაძემ თავისი გარდაცვლილი შვილის კონსტანტინეს ხსოვნას მიუძღვნა. მე ვიცოდი გზა გარდაცვალების შემდეგ როგორ უნდა მეცხონებია ჩემი ძმის სული და ეს ყველაფერი მე გავამშღავნე ჩემი ოჯახის წინაშე. მადლობა უფალს, მიუხედავად ბრძოლებისა ჩემო ოჯახმა შეძლო ეს ყველაფერი ჩემი ძმის სახელზე აიგო და წმინდა მამები ამბობენ, რომ უფლისადმი სიყვარული განუზომელიაო და ნამდვილად აი ეს სიყვარული განუზომელია, იმიტომ რომ ეს ჩვენ წარმოუდგენელია, ეს ჩვენ აგვეგო ერთ ადამიანს, აქ ყველა ეს ხალხი სიყვარულით ღებულობდა მონაწილეობას და მე ვხედავ რა საოცარი ძალა ქონია სიყვარულს, დიდება უფალს და თურმე სიყვარული ყველაფერს შეგვაძლებინებს. ძალიან მოხარული ვარ, რომ ქვედა სიმონეთში აშენდა კონსტანტინე კახის სახელობის ტაძარი. ხალხი უფრო რწმენაში ჩადგება და ივლის ტაძარში და საშუალება ექნება უფრო დაუახლოვდეს ტაძარს. მე ძალიან მიხარია და ყოველას დიდება უფას და მთელ საქართველოს. შემიძლია თქო, რომ გახარებული ვარ. ღმერთს ვთხოვო, მადლობა ღმერთსაც და მშენებელსაც და სოფელი წმოყოფილი ვარ და დიდი რაღაც დარგებავი. კონსტანტინე კახი 853 წელს აღესრულა. მისი ხსენების დღეს ეკლესია 23 ნოემბერს აღნიშნავს, რამეთუ სწორედ ამ დღეს აღესრულა წმინდანი. სიმონეთი კი ამჯერად საქართველოში პირველია, სადაც მისი სახელობის ტაძარი აიგო. ზესტაფონი დიდი ევროპული ფეხბურთის მოლოდინში დიორეტოსთან შეხვედრამდე სამი დღით ადრე. სტადიონი ფორმაშია, სარეკონსტრუქციო სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულებულია. დამთავრებულია ხუთი სხვადასხვა ფერის ინდივიდუალური სკამების მონტაჟიც. გარემონტებულია სპეციალური ოთახი ჟურნალისტებისათვის კომპიუტერული ქსელითა და ინტერნეტით. სამშენებლო კომპანია ახლა სტადიონის კეთილმოწყობის შედარებით წვრილმან დეტალებს აგვარებს. მშენებლებთან ერთად ფანკლუბის წევრებიც არიან. ძალიან ესეთი ენერგიაზე ვართ ყველანი. ველოდებით მნიშვნელოვანეს თამაშს ამ კლუბის ისტორიაში. გვაქვს ძალიან კარგი წინაპირობა, რომ კარკასიაცე ვიყოთ, უნგრეთიდან ქულა ჩამოვიტანეთ და დარწმუნებული ვარ, რომ არაჩვეულებრივ საფეხბურთო საღამოს გვაჩუქებს ჩვენი საყვარელი ფავორიტი გუნდი 31-ში საღამოს. რაც შეეხება ახლა განწყობას, ჯერ კიდევ მშემდგომარეობაში ვართ და ზოგი ღებავთ, ზოგი რაღაცებს ვადუღებთ და არნაირ მდგომარეობაში ვართ.
იმედი გვაქვს რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა ამ სტადიონის სანახავად არაჩვეულებრივი ძალიან ლამაზი გამოვიდა დიდი მადლობა ვინც გააკეთა იმ ადამიანებს და გარწმუნებული ვარ რომ მაყურებელიც რომელიც მოვა ამ ფერებში იქნება და შავი მაყურებელი არ გვეყოლება და გუნდის ფერებში თეთრ და ცისფერ ფერებში მოვლენ ზესტაფუნდა დიეროტი ერთმანეთს დაახლოებით ორი კვირის წინ შეხვდნენ პირველი საკვალიფიკაციო მატჩი უნგრულ კლუბთან ფრედ 1-1 დამთავრდა ეს შედეგი ჩვენი გუნდისათვის ზედმიწევით მნიშვნელოვანია თუმცა არა თვითამშვიდების საფუძველი გულშემატკივრები ვარაუდობენ რომ მატჩი დაძაბული იქნება თუმცა ზესტაფონს გამარჯვებისა და მომდენო ეტაპზე გასვლის დიდი შანსი აქვს ძალიან სასიამოვნოა რომ ევროპული ფეხბურთი ეწვია ჩვენ ქალაქს კვლავ ხანძლივი შესვენების შემდეგ ეს დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს ყველას როგორც ქალაქის ხელმძღვანელობას ისე კლუბის ხელმძღვანელობას გულშემატკივრებს პირველ რიგში რაც შეეხება პერსპექტივებს მინდა გითხრათ რომ განწყობა გუნჩიდაც საკმაოდ სერიოზულია და ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ მეც საკმაოდ ასე ვთქვათ სერიოზულად ვუყურებ ამ თამაშის შედეგს იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გუნდთან გვაქვს საქმე გადაწყვეტილი არაფერი არ არის მიუხედავად იმისა რომ პირველი თამაში ჩვენ სასურველი შედეგით დავამთავრეთ და შინ 0-0-ით ყოფნის იმისათვის რომ შემდეგ ეტაპზე გავიდეთ მაგრამ ძალიან მძიმე ბრძოლა იქნება ამ ბრძოლისთვის უნდა ვიყოთ ყველა მზად მე იმედ გამოვთქვამ რომ შემდეგ ეტაპზე გავალთ თუმცა ალბათ მაყურებელი იმის ვისაც უნდა იყოს მზად რომ ასე ძლიერ კოლექტივთან შეიძლება გაგვიჭirdეს მე ყოველ შემთხვევაში პროგნოზი არ არის მაინდა-მაინც ასე ვთქვათ დაფასებული საქმე მაგრამ მე ძალიან თხილ პროგნოზს გავაკეთებდი მომავალი შეხვედრისთვის წარმატებას ვუსურებ ჩვენ გუნდს რა თქმა უნდა დიდ მატჩამდე ფეხბურთელების საწვრთნელ ვარჯიშებს გადიან ხვალ ზესტაფონში უნგრელ მეტოქეებსაც ელოდებიან დიორიტო სავარაუდოდ საღამოს 7 საათისათვის ზესტაფონში იქნება და პირველ მოთელვას ჩაატარებს მანამდე კი გულშემატკივარი სტადიონზე მატჩის საყურებლად ბილეთების შეძენა ცდილობს ჩვენი გუნდის სრულმზადყოფნაშია ემზადება აი ამ ორ მატჩიან ეპოპეის ღირსეულად გასაგრძელებლად ისე როგორც დაიწყო ღირსეულად ისე დაამთავროს ეს ყველაფერი ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა შემდეგ ეტაპზე ასპარეზობა თუმცა ისიც ვიცით რომ ძალიან ძიმე მატჩი გველის გუნჩი რა იმის შვილება ხომ არ არის ყველაფერი არა ყველა ადგილზეა ყველა ჯამთელად არის ნუ ერთადერთი პოლკესანი ვაკლია გასგარგვეული მიზეზების გამო არ არის ადგილზე მოგახსენებთ რომ ბილეთების გაყიდვა დაიწყო დღეს ბილეთების ფასი 7, 10 და 12 ლარია. ბილეთების გაყიდვა პირველ რიგში წარმოებს ოფიციალურ განცხადებების საფუძველზე განცხადებლები კმაყოფილდებიან. ჩვეულებრივი ასე ვთქვათ მაყურებლებისათვის, ინდივიდუალური ასე ვთქვათ დამკვეთებისათვის ბილეთების გაყიდვა დაიწყება აი 2 საათზე დღეს სტადიონის წინ მდებარე სალაროებში. ძალიან ორგანიზებულად ნორმალურად მიმდინარეობს პროცესი. ზესტაფონისა და დიეროტეს მატჩი 31-ული საღამოს 7 საათზე დაიწყება. საჯარო დაწესებულებებმა მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს მიერ მინიჭებული უფლებამოსილება გამოიყენეს და საერთო გადაწყვეტილება მიიღეს. მუნიციპალიტეტში სწავლა 8 სექტემბრიდან განახლდება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 525 ბრძანებით განისაზღვრა სასწავლო წლის დაწყებისა და დამთავრების საზღვრები. ანუ არჩევანის გაკეთების საშუალება ეძლევა თავად სკოლებს
და როგორც ძანებაშია მითითებული, სასწავლო წელი უნდა დაიწყოს არაუადრეს 1 სექტემბრისა და დამთავრდეს არაუგვიანეს 19 ივნისისა. Умравлец саджаро школებთან უკვე გავიარეთ კონსულტაციები და თითქმის ვართ შეჯერებული რომ სასწავლო წელი დაიწყოთ 8 სექტემბერს. ეს გამოიწვევს მას რომ დამთავრდება მაისის ბოლოს, რაც ჩვენი რეგიონისათვის ყველაზე ოპტიმალურ ვადად გვევლინება ამ ეტაპისათვის. რაიონის ყველა სკოლა შეერთხეს დაიწყოს სწავლა, მისაღები თარიღი არის 8 სექტემბერი, თუ კლიმატურმა პირობებმა ხელი არ შეუშალა, სასურველია რომ 8 სექტემბერს დაიწყოს სწავლა რაიონის ყველა სკოლაში. ამ თარიღით ჩვენ ვახლოვდებით იმ ძველ ტრადიციულ სწავლის დაწყების თარიღს, რომ მაინც მეტნაკლებად სწავლის დაწყება ასოცირდებოდა 1 სექტემბერთან ყველა სკოლაში. თუ 8 სექტემბერს დაიწყება სწავლა, სასწავლო პროგრამა სრულიად ჩაეტევა მაისის ბოლომდე და ჩვეული რიტმით ისევ ივნისიდან დაიწყება არდადეგები. რა შეეხება მეორე საჯარო სკოლას, ჩვენთან ძელდება მუშაობა, ვაგრძელებს საბუთების მიღებას პირველ კლასებში, რამდენიმე პარალელური კლასი უკვე დაკომპლექტდა და კიდევ ველოდებით მოსწავლეებს. პედაგოგები დაბრუნდებიან 26 აგვისტოდან და ყველაფერი მოესწრება 8 სექტემბრისათვის, რომ განაწილდეს საათები. უკვე არის ინტერნეტ გვერდებზე საათების განაწილების განეგი, კარგახანია ჩვენ სკოლას ეს უკვე გაკეთებული აქვს, განაწილებული აქვს და უბრალოდ შეთანხმება იქნება მასალებთან მიმართ, თუ ვინ ვაში შევა დანარჩენი ყველაფერი მოგვარებულია და განაწილებულია. ახალი სასწავლო წლისათვის პროექტ იაკობ გოგებაშვილის ფარგლებში ზესტაფონში 4 სკოლა რემონტდება, სახურავები შეეცვლება დილიკაურის და ქალაქის მეოთხე, მესამე და მეექვსე სკოლებს. ჩვენი მეექვსე საჯარო სკოლის სახურავი იმყოფებოდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ძირითადი კორპუსი, რომელიც არის ნორმალურ ფორმაში, ჯერ შეიძლება კიდევ იმუშაოს, მაგრამ აი სპორტ დარბაზის, შემდეგ აქეთ სააქტო დარბაზის თავი დამაკავშირებელი კალიდორი და მიშენება სპორტ დარბაზისა, რომელიც განთავსებულია ბუფეტი თავისი სათავსოებით, შიფრით იყო დახურული, ეგრეთ წოდებული შიფრით. დაზიანებული უკვე ფაქტურად ამზადთავს აღარ გაუძლებდა. დაისახა პრიორიტეტად ეს საკითხი, მიმართეთ გამგეობას, რაც დაკმაყოფილდა ნორმალურად. გამოიყო მისთვის მიახლოებით 60,000-59,000 რაღაც ლარია, მიახლოებულია 60,000 ლართან. იცვლება მთლიანად ზედაფენა სახურავისა, იხურება თუნუკის თვეგული ეგრეთ წოდებული სინკის ლისტით და შიგნი არაკი რაც არის მასალა, თვითონაც შეგიძლიათ კარშიდაც ნახოთ, იცვლება ძირითადად დეტალურად, ანუ კეთდება ძალიან ხარისხიანად. წინასწარი მონაცემებით 8 სექტემბერს საჯარო სკოლებთან ერთად სწავლას კერძო სკოლებიც განაახლებენ. სამშვიდობო ინიციატივების ხელშეწყობის მიზნით, რომელიც ქართულ და აფხაზ ხალხს შორის ამჟამად არსებული ფორმატის შეცვლას ითვალისწინებს, ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია თოლია ყალიბდება. მისი დამფუძნებლები სოხუმის აკაკი ჩხარტიშვილის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი პროფესორი ნუცა არდაშელია და ამავე ინსტიტუტის დოცენტი ბრიგიდა შიუკაშვილი გახლავთ. ორგანიზაციის მიზანია თავის გარშემო გააერთიანოს მოაზროვნე ახალგაზრდები, აფხაზი და ქართველი მეცნიერები, პედაგოგები, უზრუნველყოს ჟურნალისტთა შეხვედრების ორგანიზება. ორგანიზაციის ერთ-ერთი ფუნქციაა პერიოდული გამოცემების გავრცელება, როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ასევე უცხოეთსა და კონფლიქტურ რეგიონებში. საზოგადოებრიობას ალბათ გაუკვირდება, რა შუაშია ეხლა 13 წლის აქ ჩემი ყოფნის შემდეგ კიდევ ახალი ორგანიზაციის შექმნა. მაგრამ თქვენ იცით, რომ აფხაზეთის ამბავი გაყინულია, არ აქვს თავი და არ აქვს ბოლო. ჩვენ აფხაზეთში ომის დაწყების პირველი დღიდან შევქმნით არასამთავრობო საქველმოქმედო ორგანიზაცია დაჭილ მეომართა დაცვის დედათა კომიტეტი, რომელმაც მიიღო დედა ტერეზას სერტიფიკატი. ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ დაჭილებს, დაღუპულებს თავზე ვადექით და ამას ვანხორციელებდით 14 თვის განმავლობაში დღე და ღამე. ამის შემდეგ რაც მოხდა ყველა მიცის, მაგრამ აფხაზეთის დაბრუნების საკითხი ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მიზეზი სწორედ ჩვენი ორგანიზაციის შექმნის არის აფხაზეთ უშველოდ. ამისათვის ჩვენ ძალიან ბევრი მასალა გვაქვს. მაგრამ უპირველეს ყოვლისა ადამიანური ურთიერთობებით
ურთიერთშეხვედრებით, ერთობლივი გამოცემებით თუნდაც ქართულ აფხაზური, რაც მე ჩვენ ჩავდებით ჩვენს საქმიანობის მიზნებში. შეხვედრებით, ეს იქნება მაღალ დონეზე, პროფესორების, ჟურნალისტების, კოლეგების, თუნდაც აფხაზი და ქართველი მოსწავლეების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ უპირველესი ჩვენი მიზანი ალბათ არის საქართველოს სახელმწიფო ინტერესების გამტკიცება აფხაზეთში, საქართველოს ინტერესების დაცვა და სწორედ იმერეთიდან მეორე ოფისი იქნება თბილისში, მესამე ზუგდიდში, ვაპირებთ გავაერთიანოთ სრულიად საქართველოს ახალგაზრდობა, კოლეგები, არასამთავრობო ორგანიზაციები, თუნდაც ერთი წამით დავივიწყოთ ამბიციები და ერთად ვიბრძოლოთ, ხმა ერთად მივაწყინოთ, მიმართვები ერთად გავაკეთოთ, ხოლოს და ბოლოს ერთად გადავიდეთ, თუნდაც დროებითი ზავის ჩამოსაგდებად აფხაზეთში. ამისთვის კი ჩვენ მენდეთ უდიდესი პოტენციალი გვაქვს, რადგან ჩვენი ბილიკებით გამოვიარეთ, სისხლიანი ბილიკებით და მზად ვართ იგივე ბილიკებით დავსეროთ აფხაზეთის საზღვრები. როგორც დამფუძნებლები განმარტავენ, სამომავლოდ ორგანიზაციას ოფისი სამ ქალაქში, ზუგდიდში, ბათუმში და თბილისში ექნება. დაინიშნებათ თუ არა იმ ადამიანებს ფულადი სახის შემწეობა, რომლებიც თავის დროზე ვერ მოხვდნენ დახმარების პროგრამაში. სოციალური სუბსიდიების კონტროლის დეპარტამენტი რამდენიმე ათეულობით ოჯახის ხელახალ რეგისტრაციას აწარმოებს, რომლის შედეგებიც უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ამ დროის მონაცემებით კი დეპარტამენტმა საჭიროდ ჩათვალა გარკვეული ოჯახების პროგრამაში მოხვედრა, რომელთაც უკვე დაინიშნათ შემწეობები. შემოწმეს დაახლოებით 50-მდე ოჯახი, თუმცა იმათი დასკვნები ჯერ არ არის ჩამოსული ველოდებით. მეც დავყვებოდი, მათთან ერთად მოძრაობდი, მოვიარე რამოდენიმე სოფელი და გულის ტკივილით მინდა აღნიშნო ერთ-ერთი ფაქტი. სვირში, მეორე სვირში იყო ესეთი, არის ესეთი ოჯახი, ლომინაშვილების ოჯახი, რომელიც თითქმის სამჯერ იყო შემოწმებული და არასოდეს დასანიშნი ქულა არ მოდიოდა. უკიდურესად გაჭირვებული მე არ მეგონა, ნამდვილად არ მეგონა, თუ ჩვენთან კიდე საქართველოში ასეთი ღარტაკი ოჯახები არსებობდნენ. და სულ რამოდენიმე დღის წინ მოხდა დანიშნა ამ ოჯახზე, არის დედა, მამა და ბავშვები, მეცხრე, მეშვიდე კლასელები. მართლაც ძალიან ღატაკებს და ძალიან გაჭირვებულებზე უნდა იყოს ეს საარსებო შემწეობა და არა ისე კითხვის ნიშნები, ამდენი შეკითხვები, რატომ დაენიშნა მას, რატო არ დამენიშნა მე და ასე. კი, მე ვედი დღეს პირველად ამ ქალბატონთა. ძალიან კაი მაყოფილი ვარ დედა, კაი სიტყვები, გამირკვია, ძალი ორსულან თყავს. მაუჩერი ძერგება, ხელ ასე რომ მე ვედი ახან არავინ არ დამაკვალინ, არავინ არ აფელი არ მსხვა. ამან მითხრა ყველაფერი კაი და ძალიან გახარებული ვარ. მეთქვა გაახარო სეიზე. სოციალური სუბსიდიების აგენტოს დღეს ისეთი კატეგორიაც სტუმრობდა, რომლებიც თავისი განცხადების პასუხად საერთოდ არ შეუმოწმებია აგენტს. თუმცა ასეთ ფაქტორებს, როგორც ხელმძღვანელმა განმარტა, თავის ობიექტური გარემოებები აქვს. მათ შორის მთავარი მესეზი სოციალური აგენტის არასაკმარისი რაოდენობაა, რომლებიც ფიზიკურად ვერ აცრებენ ოჯახების მოკვლევას. დირო ასეთ მდგომარეობა მაგ და მერე მითხრეს იმას, აქ მე არ მეკუთვნიო, იქ მე არ მეკუთვნიო, მერე უფროსიდან მიდიო, უფროსი არ იყო ის, რა ვანებე თავი რა.
ვარ შეწუხებული ძალიან. ჩემი ქმარი ელექტრიკი კაცი იყო და მე შუქიარ მაქვს სახლში. თუ თვეების მანძილზე არ ხდებოდა მოსახლეობის შემოწმება, ამას ჰქონდა ალბათ თავისი ობიექტური თუ ობიექტური მიზეზი. ეს იყო ის, რომ განყოფილებაში იმის ნაცვლად ყოფილიყო 6 სოციალგენტი, მუშაობდა ფიზიკურად 4-ს უწევდა მუშაობა. ეხლა კიდე უფრო საგანგებო მდგომარეობაში არის ჩემი განყოფილება, რადგანაც 3 აგენტია ფიზიკურად და ვერ ახერხებენ სოფლიდან სოფელში აბსოლუტურად ყველა გენერაციების, ეს იქნება პირველადი თუ განმეორებით გენერაცია, ყველას და ყველა ოჯახში მისვლას და დეკლარაციების შევსებას. ამიტომ მე მინდა მოსახლეობას მიმართოთ თხოვნით. ეს არ არის განყოფილების დანაშაული, ეს არ არის განყოფილების შეცდომა. უბრალოდ მაქსიმალურად შევეცდებით, რაც შეიძლება ჩქარა დაინიშნონ ის დანარჩენი 3 აგენტები, რომ განყოფილება ჩადგეს ისევ ნორმალურ მუშაობის ფერხულში ჩაებას და ყველა მიმუშაოს და ყველა გააკეთოს თავისი შეასრულოს თავისი საქმიანობა. ცოტა ხანს ალბათ აგვისტოს ბოლომდე ისევ მოგვიწევს ესე დაძაბულ რეჟიმში მუშაობა, მაგრამ სექტემბრიდან ალბათ ყველაფერი აღდგება და მე ვფიქრობ, მოსახლეობის თუ 90% იყო უკმაყოფილო, ეს ცოტა პროცენტებით მაინც ჩამოიწევს ქვემოთ. კვირაში ერთხელ ყოველოშობაც მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში ოთახში ნომერი 38 მეტყევე რეინჯერი იმ ბენეფიციარებს ემსახურება, რომელთაც კუთვნილი შიშის ვაუჩერით სარგებლობას უწევთ. მოსახლეობას აინტერესებს, სად და რა პირობებში შეუძლიათ გასული წლის ნოემბერში საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში მიღებული შიშის ვაუჩერის რეალიზება. რა კითხვები გვაქვს? სად მოგცანა რეზერვაციას, როგორ მიგვითითა და მიგვცეთ ის იმრიგა? ჯერ არ აფა. სრულად დამატებით გადვიხდით, მე ამოვიწევთ კუბომეტრებსა და ფულსა და ისე იქნება. შემდგომ, ამის შემდგომ. ხო, ვაუჩერი მაქვს შეშიშ და ვარ პირველი ჯგუფის უსინათლო ინვალიდი. მინდა დახმარება რან მომცემ ისეთ ადგილას, რომ შეიძლებოდეს მოჭრას მანქანა მიიყვანო. ხერხავი 80 ლარს ღებულო, თოვლოს, ვაკანა 150 ლარს და ამის საშუალება ვარ პენსიონერი. არ მაქვს საშუალება რომ მასა და გამიწიონ დახმარება. არაფერი, ძალიან მარტივი პროცედურა ჭირდება, უნდა მემართოს ადგილობრივ რეინჯერს თავის უბნის დამიხედვით, თუ სადაა აქვს საშუალება რომ მოჭრას თვითონ შეშა. მიმართავს ადგილობრივ რეინჯერს, რეინჯერი ამოუწევს ხეთქის დამამზადებელ საბუთს და მიუთითებს რომელ უბანში, რომელ კვარტალში, რომელ ლიტერში უნდა მოჭრას და რაოდენის ხეთქე. არავით არის თანხა, არავით არის განცხადება, მათ არ ჭირდება. აქ მოდის ის ხალხი, რომლებმაც არ იციან სად უნდა მოჭრან ხეთქე და მოდიან ის ხალხი, რომლებთაც საშუალება არ აქვს ფიზიკურად რომ მოჭრან ხეთქე. არიან ძალიან ბევრი ხალხი, რომლებსაც ფიზიკურად არ აქვს საშუალება, არ აქვს ფინანსური საშუალება, არ აქვს მატერიალური საშუალება და ეს ხალხი დარწმუნებულები არიან, რომ სატყეო მეურნეობის წარმომადგენლები დაუმზადებენ ხეთქეს და მიუტანებენ სახლში და ჩვენ ვერ შევასრულებთ ამას. ჩვენ მოსახლეობას ვერ ეთყვით ასეთ რამეს. ჩვენ მხოლოდ მიუთითებთ ადგილს, სადაც სახელმწიფოს მიერ არის გამოყოფილი წეკაფი და იმ წეკაფში დადგენილი წესი, დადგენილი რიგით მოჭრიან ხეთქეს. იმ შემთხვევაში თუ ბენეფიციარს ბარათით გათვალისწინებული შიშის ოდენობაზე მეტის მოჭრას ორს, მან ამისათვის ბანკს უნდა მიმართოს, სადაც ერთ კუბ შიშაზე 3 ლარის ღირებულების გადახდა მოუწევს. არაოფიციალური ინფორმაციით, გასულ წელს ვაუჩერების დაახლოებით 10% იქნა ათვისებული, ბარათი კი 20000 ოჯახზეა გამოყოფილი. საინტერესოა, რამდენად იქნება შესაძლებელი ზესტაფონში არსებული ტყის მასივის პირობებში ამ რაოდენობის ვაუჩერის რეალიზება, თუ ბარათი მხოლოდ ბარათად დარჩება.
ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით დედამიწის 2 მილიარდზე მეტი ბინადარი მალარიით დაავადების რისკის ქვეშაა. ყოველწლიურად მალარიით 500 მილიონამდე ადამიანი ავადდება, 3 მილიონამდე კი იღუპება. მათგან უმეტესობა მცირეწლოვანი ბავშვია. საქართველოში ამჟამად მალარიის შემთხვევები გავრცელებულია ძირითადად კახეთსა და ქართლში. შემოტანილი ერთეული შემთხვევები საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ფიქსირდება. 70-იანი წლებიდან, ანუ მას შემდეგ, რაც მალარიის წინააღმდეგ საყოველთაო ბრძოლა გამოცხადა და პროფილაქტიკა სათანადო დონეზე დადგა, ზესტაფონში მალარიის შემთხვევები არ ყოფილა, იმის მიუხედავად, რომ ჩვენი რეგიონი ამ მხრივ რისკის ჯგუფშია. მთელი საქართველოს ტერიტორია დაყოფილია მალარიის გავრცელების საშიშროების მხრივ 4 ზონად. პირველი არის ჰიპერმალარიოგენული ზონა და ამ ჰიპერმალარიოგენულ ზონაში არის ზესტაფონი. ეხლა ამ ზონებს რა განაპირობებს? ტემპერატურა, ყოველსათვის გავრცელებული შეხელშემწყობი პირობები, რომ ყოველ კარგად გავრცელდეს. ეს არის ტენიანობა, ტემპერატურა, ზღვის დონიდან მდებარეობა, ხანგრძლიობა დღის, ხანგრძლიობა და ის ხანგრძლიობა პერიოდი, როდესაც კოღო კარგად მრავლდება. ეს არის ყველაფერი ხელშემწყობ პირობები არის ზესტაფონის რაიონში და აქ აუცილებელია მეტი ყურადღება და ის რომ იყოს შესაბამისი სამსახური, რომ არ გამოგვეპაროს მალარიის რაიმე შემთხვევა და შემთხვევაში კი თუ ერთი შემთხვევა მაინც იქნა დავითოთ რაიონი გავრცელებისაგან ამ დაავადების. რა უნდა ვიცოდეთ მალარიის შესახებ და როგორ დავიცვათ თავი კოღოებისაგან? საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური ამ სახელწოდების ბუკლეტს გამოსცემს და ამით მოსახლეობისათვის გარკვეულ პროფილაქტიკურ სამუშაოს ატარებს. მასში მოცემულია ის ძირითადი ინფორმაცია, რისი ცოდნაც ყველა მოქალაქისათვის არის აუცილებელი: დაავადების ხასიათი, გავრცელების გზები, სიმპტომები და პრევენციული ღონისძიებები. რეას, ნუ იცით რომ კოღო ანუ ფელესი ავრცელებს მას, მალარიის გადამტენ კოღო არის და ეს სეზონი არის მალარიის მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით. შესაბამისად კოღოების გამოფრენის პერიოდიც არის და ახლა მალარია არის ცეცხლებით მინინარე დაავადება, იცით, საჭირო კლინიკა ვთქვა. Ну მალარია არის პარაზიტული დაავადება, წვავენ ძიმეთ მინინარე, გადააქვს კოღო ანოფელეს. Და მალარიას რომ ვებრძოლოთ, ესე გუნა ვებრძოლოთ ჯერ თვითონ ამ კოღოს, მე უნდა ვებრძოლოთ იმ პირობებს, რომელიც იწევს კოღოს გამრავლებას. ორი მიმართულებით ხდება ეს ბრძოლა და ჩვენ მოსახლეობისთვის მოამზადეთ ბუკლეტი, სადაც არის მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი და გასაგებ ენაზე ეს, რომ როგორ ვებრძოლოთ. ეს კოღოსთან ბრძოლა არის მრავალი, ჯერ არის ინსექტიციდებით, ფუმიგატორები გამოვიდა, თუ იცით ეს ელექტრო ფუმიგატორები და თუ შეაერთებთ ელექტროქსელში, კოღო აღარ შემოფრინდება. გარდა ამისა, შეიძლება დავიცვათ თავი ბადეები და უბადოთ კარფანჯრები. სპეციალისტის განმარტებით კოღო ანოფელესის გავრცელების წყარო არის წყლის გუბურები, ღია რეზერვუარები, წყლის არხები, ამიტომ აუცილებელია მათი დამუშავება და გასუფთავება წყალმცენარეებისაგან. საეჭვო ნიშნების შემჩნევისთანავე მოსახლეობას საშუალება აქვს დარეკოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის სამსახურში ტელეფონზე 5-45-18. წარუმატებელი დებიუტი უეფას თასზე. საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი უნგრულ დიორეტოსთან წაგებული მატჩის შემდეგ ევროპულ ტურნეს გამოეთიშა. საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე წრის კარები დიორეტოსთვის გაიღო. მატჩი ზესტაფონში ახლად რეკონსტრუირებულ სტადიონზე 5 საათისათვის დაიწყო. ზესტაფონებმა შეძლების დაგვარად ბოლომდე იბრძოლეს, თუმცა გაცილებით გამოცდილ მეტოქესთან პაექრობა იოლი არ გამოდგა და ეს შედეგზეც აისახა. ორი კვირის წინ სტუმრად ნათამაშები ფრის 1-1 შემდეგ საქართველოს თასის ფლობელს საკუთარ მოედანზე ხელს უგოლო ფრეცაძლებდა. პირველი ტაიმიც ასეთივე ანგარიში დასრულდა. შესვენების შემდეგ მასმიძლები გააქტიურდნენ და 51-11 წუთში ანგარიშის გახსნაც შეძლეს. უნგრელების კარში გოლი ბექა გოცირიძემ გაიტანა, თუმცა ძალიან მალე დიორგ იორში ანგარიში გაათანაბრა. შეხვედრის 67 წუთზე კი მინდორზე შეცვლაზე შესულმა ორმა უნგრელმა, ზოლტან კოვაჩმა და დავით პაკოლიჩმა,
საგოლე კომბინაცია გაითამაშეს და მეორე გოლის წყალობით თამაშს ფაქტიურად წერტილი დაუსვეს. შეხვედრა ანგარიშით 2-1 დასრულდა. დარჩენილ დროში ზესტაფონი შეტევაზე აქტიურად გადადიოდა, თუმცა რეალური საგოლე მომენტი სტუმართა კართან ერთხელაც არ შექმნილა. მატჩის შემდეგ ტრადიციულად მეტოქე გუნდების ხელმძღვანელთა პრესკონფერენცია გაიმართა და შეფასებებიც გაკეთდა. ძალიან გახარებული ვარ. პირველი თამაში ძალიან ცუდად ჩავატარეთ. ამჯერად კი შედარებით მობილიზებულები ვიყავით და უმნიშვნელოვანესი გამარჯვების მოპოვებაც მოახერხეთ. ზესტაფონი ძალიან სიმპათიური გუნდია, საოცრად ბრძოლის უნარიანი და ისხა დამჩენია საქართველოს ჩემპიონატში პირველ ადგილზე გასვლა უწურვა. შაბათს გამთენიისას დაახლოებით 6 საათისათვის ჯორჯიან მანგანეზის მეოთხე საამქროს ერთ-ერთ ღუმელში სავარაუდო წყალმა გაჟონა, რაც ძლიერი და მომაკვდინებელი აფეთქების მიზეზი გახდა. ძიმედ დაშავდა ორი ადამიანი, რომლებიც იმ დროს ინციდენტის ადგილზე იმყოფებოდნენ. დაშავებულები ძლიერი დამწრობით კლინიკა ფერომედში მიიყვანეს, სადაც მათთვის დამწრობის ხარისხიდან გამომდინარე მხოლოდ პირველადი დახმარების გაწევა შეძლეს. ესე იგი, მოახსენოთ, რომ 2 აგვისტოს დილის 7-ის ნახევარზე ჯორჯია მანგანეზიდან შემოყვანილი იქნა სასწრაფო დახმარების მანქანით, ორი ავანტყოფი თერმული დამწვრობით, ხიხაძე თემური 20 წლის და ფერაძე ომარი 65 წლის, უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. ხიხაძე თემურის აღნიშნულობა სხეულის 80% დამწვრობა, მესამე ბეხარესხის დამწვრობითი მძიმე შოკი. ფერაძე თემურის ომარის 65% დამწვრობა, მესამე ბეხარესხის დამწვრობითი მძიმე შოკი. თემურის ასევე აღნიშნებოდა ხიხაძე თემურის სასუნთქი გზების დამწვრობა. მდგომარეობა უკიდურესად მძიმე. ორივე ავანტყოფის გადაყვანა კატასტროფის ცენტრით თბილისის დამწვრობის ცენტრში. გავრცელებული ინფორმაციით დაშავებულთაგან ერთი, თემურ ხიხაძე, უკვე გარდაცვლილია, მეორის მდგომარეობა კი ამ დრომდე საკმაოდ მძიმე რჩება. არგოს საინფორმაციო სამსახური დაუკავშირდა ჯორჯიან მანგანეზის მონიტორინგის სამსახურს. მიღებული ინფორმაციით აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც მომხდართან დაკავშირებით დაწვრილებით ანგარიშ უახლოეს 1-2 დღეში გააკეთებს. სპექტრი აღნიშნულ ფაქტს სწორედ ამის პარალელურად დაუბრუნდება. სიახლე გაერთიანებული ტელეკომის აბონენტებისათვის. 1 აგვისტოდან ყოველთვიური სააბონენტო გადასახადი 1 ლარით იმატებს. სანაცვლოდ კი მომხმარებლები ტელეკომში ჩართულ ყველა აბონენტთან ქვეყნის მასშტაბით უფასოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ისაუბრებს.
გაერთიანებულმა ტელეკომმა მოსახლეობას შესთავაზა შემდეგი სერვისები. ანუ ეს იმას ნიშნავს, თუ მოსახლეობა პირველ აპრილამდე ეკავდა საქართველოს ტერიტორიაზე და იხდიდა გადასახადს ფიქსირებულ ქსელებში პირველ აპრილიდან, დაეკავენ უფასოდ. უფასოდ გარემოს წესი არის 8-16-0 და შემდეგ ქალაქის კოდი. ანუ თბილისის მიმართებაში მოგალითად. WhatsApp-ს ნამდვილად შეგდე 22, შემდეგ აბონენტის ნომერი. შესაძლებელია 18-ის გარეშეც აკრება პირდაპირ. აგალითის უსწრებს 8-22 და თბილისის ნომერი. არაღნიშნულობა თბილისია ის თუ ქუთაისია. საქართველოს ტერიტორიაზე საუბარი არის უფასო. რაც შეეხება საბრუნო გადასახადს, ნახშად 4 ლარისა გახდა 5 ლარი. ანუ მოსახლეობა გადაიხდის ყოველ წელი 5 ლარს საბრუნოს. და ისაუბრებს ერთ საქართველოში უფასო. მას ვისაც კოდი არ აქვს აი ამ წესებში ჩართული, აი მასთან მიმართებაში როგორ არის? ძალიან საინტერესო კითხვაა და სპეციალის ისაბებიც. უნდა ჩართოს ყველა აბონენტმა რუიად. სპონერად შეუძლებელია დაკავშირება ქალაქთან. გარანტირებულია რუიანის ჩართვა სამწუხარო 2 ლარი ერთჯერადი გადასახადია, შემდეგ უკვე უფასოა ყველაფერი საუბარი. გაერთიანებული ტელეკომი თავის მომხმარებლებს ინტერნეტ სერვისად სთავაზობს, რომლის ღირებულება სიჩქარეების სარგებლობის ადეკვატურია. ამ დროისათვის გაერთიანებული ტელეკომის ზისტაფონის განყოფილებაში ათეულობით ინტერნეტ მომხმარებელი ფიქსირდება. არის ADSL-ის სისტემა, სხვადასხვა სიჩქარეებია, სხვადასხვა ფასებით. გააჩნია რა პაკეტს მოითხოვს მოსახლეობა. მის მიხედვით არის გადასახდელი თანხა და გამოყოფილია ჯერჯერობით 25-26 აბონენტის სარკული პრეტენზია რამდენი არ არის გამოყოფილი. აბონენტები, რომლებიც სახლის ტელეფონით აქამდე არ სარგებლობდნენ, გაერთიანებულ ტელეკომში ორი სახეობის უსადენო აპარატის შეძენა შეძლებენ. ერთი მათგანის ღირებულება 140 ლარია, მეორე კი 250 ლარი ღირსა თითქმის მობილური ტელეფონის ფუნქციას ასრულებს. მისი გადატანა შესაძლებელია ყველგან, სადაც კი მოისურვებთ. კავშირი მობილურ ტელეფონებთან წუთი 25 თეთრია, სხვა ფიქსირებულ ტელეფონებზე დარეკვა კი წუთი 6 თეთრი. რაც შეეხება საბონენტო გადასახადს, ის თვეში 5 ლარია, იურიდიულ პირებზე კი 10 ლარი იმის მიუხედავად, ტელეკომის რა სახეობის ტელეფონის პატრონია. წელიწადი გავიდა მწერალ ზურაბ კვეტენაძის გარდაცვალებიდან. იგი ჩვენს გვერდით, ჩვენს ქალაქში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. ახედან შეძლო თავისი მკითხველის პოვნა და დავით კლდიაშვილის პრემიის ლაურეატიც გახდა. წუთი სოფელი ალმაცერობდა, ის კი წერდა მისასტიკ ისტორიას პოეტური გრადაციით და სულ სივსებდა ლექსის იმედით. ნომენკლატურულ სამსახურში წლების მანძილზე გულშეხუთული ოჯახის წიაღში თავჩარგული იბრუნებდა სულსა და შემოქმედებით აღმაფრენას. ხანმოკლე სიცოცხლის შესახებ პოეტური წინათგრძობ არასვენებდა და შვილებში დებდა სიცოცხლის დივიდენდებს. ხანმორჩილად იღებდა საწურთოს მრისხანე განაჩენს, ხანაც აჯანყებული ეგებებოდა და ლექსით არისხებდა ავყია დროებას, მაგრამ პოეტური მიამიტობა ხანგრძლივად ვერ აგუბებდა გულზე შემოწოლილ მერკანტილურ ყოფიერებას. მისი პოეზია ადამიანური სიყვარულის უკვდავებას უმღეროდა. პროზა კი ამ მარადიული სიმღერის ლოგიკურ-ლირიკული გაგრძელება იყო. სამწუხაროა, რომ დღეს ზურაბ კვეტენაძეზე წარსულ დროში გვიწევს საუბარი. არ აღირს ფიქრად გარდაცვალება, გარდაცვალება არ აღირს დარდებად. ადამიანი როცა მოკვდება, ის სწორედ მაშინ დაიბადება. ზურაბ კვეტენაძის გარდაცვალება მისი მეორე დაბადებაა, თუმცა ამის შესახებ არ ავუწყით რა. მხოლოდ გვწამს, რომ ეს დაბადებაა ღვთის სასუფევლისათვის. მის დასამკვიდრებლად ლოცვა შეეწევა. ღმერთს ებარებოდე.
Signitu televizori, საყოველთაო ცნობილ ამ კითხვას უკვე კომპიუტერით დაემატა. Თვალის დახამხამებაში მიღებული უახლესი ინფორმაცია, ანუ ის, რაც ასეკ ჭირდება და გაინტერესებთ. Ცოცხალი ურთიერთობა და აზრთა გაცვლა გამოცდა მეგობრებთან და თქვენგან შორს მყოფ მონატრებულ ახლობლებთან. Და კიდევ ბევრი სხვა რამ. Ეს ყველაფერი დღეს ინტერნეტის საგანია. Მასზე მოთხოვნილება მთელ მსოფლიოში უსწრაფესად გეომეტრიული პროგრესიით იზრდება. Სამართალ პულზე თითის ერთი დაჭერა და შენს წინ ეკრანზე მთელი ინფორმაცია იშლება. ძალიან საჭირო რაღაც არის, იმიტომ რომ ხშირად მოდიხარ და გასართობი არის ყველა ადამიანისთვის. რავი არის ახლა მე მაგალითად მოდივარ და მეგობრებს ვლაპარაკები ახლა. თბილისში არ ვარ და აქედან ვლაპარაკები დედმამას მაგალითად. ძმა კანადაში იყოს, კანადაში ვლაპარაკები Skype-ი და ძალიან საჭირო რაღაცაა ინტერნეტი და აი მოგონება რომ იტყვიან რა. უფრო ახალგაზრდები ხმარობენ ახლა ხაშიშესრულების ხმარობენ ახლა ზოგს მანქანის ვიდეო და ზოგს რაღაცა უნდა ისა ისა და ძალიან კაი რაღაცა მას გამოსაყენებელი რაღაცა ინტერნეტი და რამდენი ხანი რაც ისე მანქანას ნაკვენ ეთანდაში. აი ბავშვობიდან აი კომპიუტერი მაგ და ერთი ალბათ 17 წელია კომპიუტერი მაგ და მასიურად ხმარობ ინტერნეტზე. რათან მჭირდება შემოვიდივარ ახლობელ მიყავს საზოგადოებრივი ელაპარაკები ახლო მანქანას უმდინდა მანქანას მოძებნია. Ну, რაც ფერან ჭირდება რა, ყოველთვის ვიყენებ. ამდოჯი მანქანას ვეძებ. საღილას მინდა მანქანა. ინტერნეტი საინტერესებდა და შემოსავლის წყაროსაც ეძებდა. უკვე მეორე წელია გიორგი ცხადაძეს ინტერნეტ კლუბი აქვს და თვლის რომ ამით საკმაოდ საინტერესო საქმეს აკეთებს. მსახლეობას მსახურებას უწევ თავისი ახლობლების ნაკესავების საზოგადოებრივ სასულების ძვრებით სასულების ასეთბად დაკავშირებაში შეუძლიათ მოვიდნენ და ვიდეო თვალით ერთმანეთს დაუკავშირდნენ და ელაპარაკონ. ახლა უკვე ახალ სერვისს თავასობ უკვე მობილურებზე და ქალაქის ტელეფონებზე დაკავშირებას ჩვენი ინტერნეტ კაფის საშუალებით, ინტერნეტის საშუალებით ასეთბად. ასევე შეუძლიათ აქ მოვიდნენ დამთვალიერებლონ საზოგადოებრივ მანქანები არსებული შეუძლიათ ასე ვთქვათ ამოაჩინონ სასულელი მანქანა და ჩვენთან არსებული ასე ვთქვათ ისე საშუალო ფირმით კავკასიის ავტოიმპორტით ჩამოიყვანონ ასე ეს მანქანები შეუძლიათ განვადებითაც ისარგებლონ. ასე რა ვიცი ყველანაირ მომსახურებას უწევთ კომპიუტერის ბეჭდვას, ლამინირება, სერვასლების გადაღება და ასევე შეუძლიათ აქ მომხმარებლებს შემოსულ მომხმარებლებს იხილონ საინფორმაციო გადაცემები ინტერნეტში გარდავსებული რუსთავი ორი ისევე ჩვენი როგორც სპექტრი ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელი ასე ვთქვათ ინტერნეტი დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე მეტად გავრცელებული ხელმისაწვდომი ფასები ძალიან ისეთი ხელმისაწვდომი გვაქვს რომ ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია შემოვიდეს და ისარგებლოს. ბოლო რამდენიმე წელია მას შემდეგ რაც საქართველოში ADSL-ისა და DSL-ის სისტემები განვითარდა, ინტერნეტის ოჯახებში მასიურად მონტაჟი დაიწყო. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დავით ედიბერიძე ერთ-ერთი მათგანია. დღეს მასთან სახლში ინტერნეტი პირველად ჩაერთო. ეს გაღმერთება მას გამონდა და სამუშაოთაც ძალიან მნიშვნელოვანია. რა ინფორმაციები ინგლისურში? სხვადასხვა პროგრამებს ინგლისური გაკვეთილების პირდაპირ ეთერს ინტერნეტში ამა ინგლისურს ენას ფონდობს და ამის განხრით. ინტერნეტის ჩართვას ზესტაფონში ადგილობრივი სატელეფონო კომპანიები უზრუნველყოფენ. ფასების სიჩქარეების ადეკვატურია. ეროვნული გამოცდები დამთავრდა, თუმცა მისი შედეგების ოფიციალურ გამოცხადებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღე რჩება. მანამდე აბიტურიენტები მობილური კომპანიებისა და ინტერნეტის საშუალებით ცდილობენ თავიანთი შეფასებების გაცნობას. მათვისაც მიღებული ქულები არ აკმაყოფილებს საჩივრები შეუძლიათ დაწერონ, თუმცა ამისათვის თითო საგანში 30 ლარის გადახდა მოუწევთ. გამოცდების პირველადი შედეგები უკვე ცნობილია. ყველა აბიტურიენტს აქვს საშუალება ინტერნეტის ვებგვერდზე ნახოს როგორც თავისი ნაშრომი, ასევე შედეგი და თუ კი რაიმე პრეტენზია აქვთ აბიტურიენტებს, 8 აგვისტოს ჩათვლით 6:00-ამდე შეუძლიათ განაცხადები წარმოადგინონ
საპელაციო განაცხადების საგანმანათლებლო რესურს ცენტრში. ამის შემდეგ გადამუშავდება მათ მიერ შეტანილი განაცხადები და შედეგების საბოლოო ვარიანტი ალბათ 20 აგვისტომდე გახდება ცნობილი. იმ შემთხვევაში თუ აბიტურიენტს თავის პრეტენზიას დაუკმაყოფილებენ და ქულას მოუმატებენ, გადახდილი თანხა უკან დაუბრუნდება. ამასობაში კი 8 სექტემბერი ახლოვდება, დღე როცა სკოლები ზესტაფონში სწავლას განაახლებენ. ბრუნელყოფა სკოლების გაგრძელდება, ანუ ყველა კლასისათვის დაბეჭდილი არის შესაბამისი სახელმძღვანელოები, სკოლები თავად ირჩევენ ავტორებს, ამის შესახებ უკვე საზოგადოებამაც და სკოლებმაც იციან წინასწარ, სახელმძღვანელოები უკვე შერჩეულია სკოლებისთვის, ეს დამტკიცებულია პედაგოგიური საბჭოებისა და სამეურვეო საბჭოების მიერ. რაც შეეხება ფორმებს, პირველკლასელთა ფორმებს დაპირებისამებრ პირველკლასელებს შექმნის საქართველოს პრეზიდენტი, ასე საფორმები უკვე რესურს ცენტრის მეშვეობით სკოლაში მივიტანეთ. ყველა ბავშვისათვის არის განკუთვნილი, დიზაინი საკმაოდ საინტერესო და ლამაზია. სიმართლის მოგახსენებ, ჩარშანდელთან შედარებით უფრო კარგი დიზაინია, ალბათ მომავალში უფრო მეტად დაიხვეწება ეს დიზაინი. ველოდებით რესურს ცენტრის მეშვეობით ასევე წიგნებისა და ჩანთების გადმოცემას. ეს არის პრეზიდენტის საჩუქარი, რომელიც ტრადიციად იქცა და ყოველწლიურად შედის სკოლებში. იმ სკოლებში, რომლებიც პროექტ იაკო გოგებაშვილის ფარგლებში არიან ჩასმული, სახურავების რეაბილიტაცია უკვე დაიწყო. სამუშაოების სახურავის მესამე საჯარო სკოლაში უკვე დაიწყო. ვიმედია, რომ მშენებლები დათქმულ სიტყვას არ უღალატებენ და 20 აგვისტოსთვის ფაქტიურად ყველა ახალ სახურავში იქნება უკვე მოქცეული. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა იმას, ჩემი რაიონის ხელმძღვანელობას, განათლების რესურსებს, რომელმაც წლების მანძილზე გადაუჭრელი პრობლემა, სახურავის პრობლემა მესამე საჯარო სკოლისთვის გადაწყვიტა და ჩვენ წელს გვექნება საუკეთესო სამუშაო პირობები სკოლაში და სახურავიდან წყალი აღარ ჩამოდება. საფხოლის საშვებულობო და მეცამეტე ხელფასების მიღების შემდეგ პედაგოგები ისვენებენ. ისინი სკოლებს 25 აგვისტოდან დაუბრუნდებიან. ამდანადგარი სამუშაოებით საკაბელმა თავისი პროდუქციის მრავალსახეობიდან ყველაზე ახლის საერთაშორისო სტანდარტის მსხვილი კვეთის კაბელის გამოშვება შეძლო. დამზადებულია საქართველოში საწარმოს ბუკლეტი, ამ ნიშნის ქვეშ კიდევ ერთი ახალი ნიმუში გაჩნდა. იგრიხება მაღალი კვეთის კაბელი, რომელიც აქლამდე არ იყო ამ ქარხანაში. ეს მანქანა ერთი კვირაა რომ მუშაობს. ეს მანქანა გახლავთ, რომელიც პრეზიდენტმა ნახა მშენებლობის პერიოდში. ერთი კვირა უშვებს უკვე პროდუქციას.
ადრე გამოდიოდა უფრო ჩვენთან დაბალი კვეთის კაბელი და დღეიდან უკვე ჩვენ შეგვიძლია 200 კვადრატი ჩათვლის 250 და 400-მდე შევგრიხოთ ამ მანქანაზე. ეს მანქანა შევიძინეთ კიევში. მუშაობდა, მუშაობის პროცესში იყო, იქ მოხდა გადაიარაღება და უკრაინელმა მეგობრებმა დაგვითვეს ეს ერთი მანქანა და ახლა როგორც ხედავთ მუშამდგომარეობაშია უკვე. ეს არის შემგრეხი აპარატი, რომელიც საბოლოო სახეს აძლევს პროდუქციას. ამდენ ჯიგატება 4-25-იანი დასახელება არის ავ-ვეგა. აგურები ხარ ალბათ სადენები, რომლებიც გადადის, ზედა საჰაერო სადენების გამგებელი აპარატია ეს. საკაბელი ძირითად საამქროში ახალი პროდუქციისათვის საბოლოო სახეს მისაცემად ფრანგული წარმოების დანადგარი მონტაჟდება. უკვე მზად არის ღუმელიც, რომელიც სპეციალური შეკვეთით დამზადდა. ფრანგული დანადგარია. უშავს ძალიან მსხვილ კვეთას. რადგან 240-იანი, 250-იანი კვეთი უნდა გამოუშვათ. რომელიც შეიძლება საქართველოს ჯარკეთდება. ჩამოვიტანეთ დნეპროპეტროვსკიდა. და ნუ როგორ ერთ კვირაში სადღაც გაუშვეთ რა. ძრავი გვაკლია, დიდი ძრავი დაანჩირი გაკეთებულა ფაქტობრივად. ეს ღუმელი არის, სადაც უნდა გამოვალბოთ ის მსხვილი ალუმინი, რომ შევგრიხოთ მსხვილი კაბელი. ეს ფეჩი ახალი კონსტრუქცია არის, დაუჩვენი დაკვეთით, გაამზადეს ქუთაისის ავტოქარხანაში. პატაშორის იმ სამკროს უფროსი აქაურია ჩხეიძე ზესტაფონელი და საკაბელის პროდუქცია ბაზარზე უცხოური ნაწარმის სერიოზულ კონკურენტად იქცა. ერთ-ერთ მთავარ მომხმარებლად კი ქვეყნის ენერგეტიკული სექტორი რჩება. წარმოებული პროდუქციის ძირითადი ნაწილი შეძენა ჩეხური კომპანიის ანგარიშზე მოდის. საწარმოში 150 ადამიანია დასაქმებული. გამოცდილ კვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად ახალგაზრდების მრავლად არიან, რომლებიც სამუშაოს დაწყებამდე სპეციალურ სასწავლო კურსს გადიან. შედარებით სტაჟიანებისათვის შრომის ანაზღაურება საკმაოდ მაღალია. თეორიულად რაც ვისწავლე, პრაქტიკულად დიდი პრაქტიკა მივიღია აქ და თავიც მე მგონი ძალიან საფუძვლიანად ვსწავლობ ელექტროობას და თუ გამოვადგები ჩემ ქალაქს, მე მზად ვარ ამისთვის და ყველაფერს გავაკეთებს, რომ კარგად ვისწავლო. ა ძირთა თავიდან ძველი კადრები იყო, მაგრამ მე ახალ-ახალი ხალხი შემოვიდა, ძირთა ახალგაზრდები არიან, თქვენ თვითონ გადახედავთ ახლა. და რავის ნორმალურად ყველაფერი შემოვიდა და კარგად ვიცი. აუცილებლად. ერთიანი სწავლის პერიოდი, თუ გააჩნია ახლა როგორ არის, ვთქვათ, თუ განათლება რაღაც, ცოტა უფრო ადვილად ითვისებ, თუ კონკრეტო ხელმძღვანელობას რო ხედავს მე როგორ ითვისებენ, როგორ და ენის ამი ხედავს მე გადანაწილება უკვე დასგებზე და სპეციალისტების ჩამოყალიბება და ესე შემდეგ. და სწავლის პერიოდი აუცილებელია. თვე, ორი თვე. გააჩნია როგორ აითვისებს თვითონ პიროვნება. გამქარხანაში დავიწყე მუშაობა, როცა ვიყავი 23 წლის, აქ 48 წელი აქვს მუშაობა, მაგრამ ბოლო 7 წელიწადში წასული ვიყავი თბილისში, ვიდრე ქარხანა არ მუშაობდა. აქ ჩამკდარი იყო ყველაფერი და მე გადავედი სხვა ქარხანაში, თბილისში კაბელის ქარხანა და არც და იქ პატარა ქარხანა, ის გაუშვი, დაამთავრეთ იქ მუშაობა და დავბრუნდი ჩემ ქარხანაში, ვინაიდან აი ეს ქარხანა ამუშავდა ისე. ლარი მაქვს ხელზე ასაგები, ისე 1200 ლარი მაქვს. აკვიტებია და 1200 ლარი. წარმოების ზრდის პარალელურად საკაბელი საბიუჯეტო შენატანებსაც ზრდის. გასული წლის განმავლობაში საწარმოში გამოშვებული და რეალიზებულია 11.900.000 ლარის პროდუქცია. მოგებამ 3 მილიონს გადააჭარბა. საბიუჯეტო შენატანი კი 2 მილიონს შეადგენს. სიახლე გაერთიანებული ტელეკომის აბონენტებისათვის. 1 აგვისტოდან ყოველთვიური სააბონენტო გადასახადი 1 ლარით იმატებს. სანაცვლოდ კი მომხმარებლები ტელეკომში ჩართულ ყველა აბონენტთან ქვეყნის მასშტაბით უფასოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ისაუბრებს. გაერთიანებულმა ტელეკომმა მოსახლეობას შესთავაზა შემდეგი სერვისები. ანუ ეს იმას ნიშნავს, თუ მოსახლეობა 1 აგვისტომდე ეკავდა საქართველოს ტერიტორიაზე და იხდიდა გადასახადს ფიქსირებულ ქსელებში, 1 აგვისტოდან დაეკავენ უფასოდ. უფასოდ გარეკვის წესი არის 8-16-0 და შემდეგ ქალაქის კოდი. ანუ თბილისის მიმართებაში მაგალითად 8-16-0, შემდეგ 22, შემდეგ აბონენტის ნომერი.
შესაძლებელია 18-ის თარიღშიც აკრება პირდაპირ. მაგალითად ეს უსვითი 8-22 თბილისის ნომერი. არაღნიშნულობა თბილისია ის თუ ქუთაისია. საქართველოს ტერიტორიაზე საუბარი არის უფასო. რაც შეეხება საბრუნო გადასახადს, ნაცვლად 4 ლარისა გახდა 5 ლარი. ანუ მოსახლეობა გადაიხდის ყოველ თვეში 5 ლარს საბრუნოს. და ისაუბრებს მთელ საქართველოში უფასო. მას ვისაც კოდი არ აქვს, აი ამ ტიპისთვის ჩართული, აი მასთან მიმართებაში როგორ არის? ძალიან საინტერესო კითხვა და სპეციალის მისაღებიც. უნდა ჩართოს ყველა აბონენტმა რუია. სპონერად შეუძლებელია დაკავშირება ქალაქთან. და რა ჯდება რუიანის ჩართვა? რუიანის ჩართვა სამწუხაროდ 2 ლარი, სერჩელადი გადასახადია, შემდეგ უკვე უფასოა ყველაფერი საუბარი. გაერთიანებული ტელეკომი თავის მომხმარებლებს ინტერნეტ სერვისად სთავაზობს, რომლის ღირებულება სიჩქარეების სარგებლობის ადეკვატურია. ამ დროისათვის გაერთიანებული ტელეკომის ზესტაფონის განყოფილებაში ათეულობით ინტერნეტ მომხმარებელი ფიქსირდება. არის ADSL-ის სისტემა, სხვადასხვა სიჩქარეებია, სხვადასხვა ფასებით. გააჩნია რა პაკეტს მოითხოვს მოსახლეობა. მის მიხედვით არის გადასახდელი თანხა. დაკმაყოფილია ჩერჯილობით 25-26 აბონენტების არქული, პრეტენზია არაფერი არ არის გამოთქმული. აბონენტები, რომლებიც სახლის ტელეფონით აქამდე არ სარგებლობდნენ, გაერთიანებულ ტელეკომში ორი სახეობის უსადენო აპარატის შეძენა შეძლებენ. ერთი მათგანის ღირებულება 150 ლარია, მეორე კი 250 ლარი ღირსა თითქმის მობილური ტელეფონის ფუნქციას ასრულებს. მისი გადატანა შესაძლებელია ყველგან, სადაც კი მოისურვებთ. კავშირი მობილურ ტელეფონებთან წუთი 25 თეთრია, სხვა ფიქსირებულ ტელეფონებზე დარეკვა კი წუთი 6 თეთრი. რაც შეეხება საბონენტო გადასახადს, ის თვეში 5 ლარია, იურიდიულ პირებზე კი 10 ლარი, იმის მიუხედავად ტელეკომის რა სახეობის ტელეფონის პატრონია. როგორც საინფორმაციო საშუალებები იტყობინებიან, გუშინ საღამოდან ვითარება ცხინვალის რეგიონში მკვეთრად შეიცვალა. თვითაღიარებული სამხრეთ ოსეთის ძალებმა ქართულ სოფლებსა და სამშვიდობო ძალების პოზიციებზე მორიგი შეტევა განახორციელეს. ქართული მხარის გაფრთხილების მიუხედავად წესრიგი დამყარებული იყო აღნიშნულ ზონაში, ოსურმა ბანდებმა ცეცხლი გახსნეს. მოგვიანებით ქართული შენაერთები მშვიდობიანი მოსახლეობის დასაცავად შეტევაზე გადავიდნენ. სპეცოპერაცია გვიან საღამოს დაიწყო და თითქმის მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. საბრძოლო მოქმედებები არ შეწყვეტილა არც დღისით. ქართული დანაყოფები შუა დღისთვის კონფლიქტის ზონის უდიდეს ნაწილს აკონტროლებდნენ. დღის 3 საათიდან 6-მდე ქართულმა მხარემ იერიში შეწყვეტა, ერთგვარი მორატორიუმი გამოაცხადა და სეპარატისტებს ხელშეუხებლობის სრული გარანტია მისცა. ადგილებს კი, საიდანაც ოსური ბანდფორმირებები ქართულ მხარეს ესროდნენ, ქართველი ძალოვნები აკონტროლებდნენ. ცხინვალის რეგიონში შექმნილი საომარი სიტუაციის გამო ქვეყნის მთავარსარდალმა რეზერვის და მობილიზაცია გამოაცხადა, რომლებიც ზურგის გამაგრებაზე იზრუნებენ. დღეს დილით რეზერვისთან ნაკადი ქუთაისში დისლოკაციის ადგილზე ზესტაფონიდანაც ჩავიდა. ინ რაიონში მივიღეთ შეტყობინება იმის თაობაზე, რომ ზესტაფონის 209 ბატალიონის რეზერვისტები დღეს დილით უნდა წასულიყვნენ ქუთაისის ნომერ 3 ბრიგადის დისლოკაციის ადგილზე. გუშინვე მოხდა ამ ხალხის გადაფრთხილება, რომლებიც გამოცხადდნენ დღეს დილის 6 საათიდან გამგებლობის წინ მობილიზებული იყო ტრანსპორტი ქუთაისში მათ გადასაყვანად და დაახლოებით პირველი საათისთვის ძირითადად რეზერვისტები გადაყვანილი იქნენ დისლოკაციის ადგილზე. ჩვენ სამსახურში უკვე 10-მდე მოხალისე გამოცხადდა, ვაფიქსირებთ მას და საჭიროების შემთხვევაში გამოძახებული იქნებიან ჩვენს მიერ და
მონაწილეობას მიიღებენ აღნიშნული ოპერაციის მსვლელობის დროს. რეზერვისტთა ნაკადის გაგზავნა ქუთაისში დღესაც გრძელდებოდა. კონფლიქტის ზონაში მშვიდობიანი მოსახლეობის დაცვის სურვილს მოხალისეებიც გამოხატავდნენ. მაგრამ როგორც ყველა მოქალაქის აზრით, ყოველდებული მიჩნია, რომ ყველა მამაკაცი შეძლებს აკვარდ უნდა გამოცხადდეს და საქართველოს მთლიანობას და საქართველოს ტერიტორიას დაუჭიროს კავშირი. იქ ახლა ბევრი სოფელიც იქამახა და ჯერ ჩემი ახალაკი დარწმუნებულია, რომ წასული იქნება და იცავს თავის სამშობლოს და დაიცავს კიდევ ტერიტორიას. აქ რეზერვისტები გაწვეულები არიან, თავისთავად მობილიზაცია ხდება მაგის და დღეს მოდიან უკვე დილით მოხალისეები, რომლებსაც უნდა წასვლა თავიანთ სამშობლოს და ტერიტორიის გათავისუფლება დღისაგან. საყოველთაო მობილიზაცია პრეზიდენტმა ტელევიზიით გამოაცხადა, მაგრამ ოფიციალური ბრძანება არ არის შემოსული, რომ აგერ ეს ხალხი წავიდნენ და სამშობლოს დაუდგნენ გვერდში. დღის მეორე ნახევარში, როგორც ვახტანგ ყაჩაევმა თქვა, ველოდებით ბრძანებას თბილისიდან, ოფიციალურ ბრძანებას, რომ გავიწვიოთ მოხალისეებიც. თუ კი ეს დაჭირდა სიტუაციას, რა სიტუაციებიც იქ იქნება, იცვლება ყოველ წუთიერად. და რა იქნება და როგორ ამ წუთში წინასწარ ნელია თქვა, რაიმე პროგნოზის გაკეთება ავხრივ. უბრალოდ რეზერვში და დამოვედი. მეტი რა ვიცი ახლა. სანჩენი რაც იქნება, ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ სამშობლოს უნდა დავწეთ წინ. დაცვაჭირდება და უნდა დავიდეთ, ამას სხვა გზა არ არის. როცა ჭირდება, გამომადგები რეზერვისტები ვართ, რეზერვისტები ვიყავით და ყოველთვის დავიცავ ჩვენ სამშობლოს, როცა ჭირდება. სამშობლოს მოხმარება დაცვაჭირდება და მივდივარ თანამშრომლობაზე, რომ დავიცავ ჩვენი სამშობლო. ჭირდება, სადაც ჭირდება სამშობლოს, გივართ სამშობლოს სადარაჯოზე. უნდა დავიცოთ აღკაცურად, ყველა სვალია. სასულებისავია ჩვენ სწავალთ და ჩვენ შემდეგაც სამოვლიან და იმედია ღმერთისო, ღმერთით და ყველაფრით მშვიდობიანად და გემრიელად დამთავრდება ყველაფერი. ქვეყანაში როგორც არის, იკრიბება ხალხი, გამოძახება, საყოველთაო მობილიზაცია არის გამოცხადებული და რა ვიცი, არიან მოხალისეების რაღაც და რომელსაც გადაწყვეტავს თვითონ კომისარი კონკრეტულად, თუ რაიმე ზეგროდან მიგეთება იქნება. ზესტაფონიდან ქუთაისში 260-ზე მეტი რეზერვისტი გაიგზავნა. ის ვინც ამ მოვალეობას თავს აარიდებს, სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწევს. სრულიად საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით საღამოს 7 საათზე საომარი მოქმედების შეწყვეტამდე ყველა მოქმედ ეკლესიაში სამშვიდობო წირვა-ლოცვა აღევლინება. ხელ დიდ შეშფოთებასა და გულისტკივილს გამოთქვამს ცხინვალის რეგიონში შექმნილი მდგომარეობის გამო. ცნობილია, რომ არის მსხვერპლი და დაჭრილები როგორც სამხედრო შენაერთებში, ასევე მშვიდობიან მოსახლეობაში. სულეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მოუწოდებს საქართველოს ეკლესიის მრევლს გააძლიერონ ლოცვა მშვიდობისათვის. იკითხონ ფსალმუნი და პარაკლისები. დღეს საღამოს 7 საათზე სულეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი წმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლენს სამშვიდობო ლოცვას. ამავე დროს 19 საათზე საქართველოსი ყველა მოქმედმა ეკლესიამ უნდა ჩაატაროს ყოლა წმინდა ღვთისმშობლის საავედრებელი პარაკლისი. გარდა ამისა, ტაძრებში ყოველდღე უნდა ჩატარდეს წირვა-ლოცვა საომარი მოქმედების შეწყვეტამდე.
ქვეყანა საგანგებო სიტუაციაშია, ვითარება კონფლიქტის რეგიონში უკიდურესად მძიმეა. ბოლო რამდენიმე დღეა საომარი მოქმედებები სამხრეთ ოსეთის საზღვრებს ცდება. რუსული ბომბდამშენები საქართველოს საჰაერო სივრცეს დროდადრო არღვევენ და რეგიონებში აფეთქებების სერიას აწყობენ. საერთაშორისო ორგანიზაციები და მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები მხარეებს ცეცხლის შეწყვეტისაგან მოუწოდებენ. საქართველო მამკუთხედ პირველი ნაბიჯი უკვე გადადგა, რუსეთის მხრიდან კი ჯერჯერობით გარკვეული არაფერია. ზესტაფონის გამგეობა, რომელიც ისევე როგორც მთელ ქვეყანაში საგანგებო რეჟიმში მუშაობს, სერიოზული საბრძოლო გამოცდილების მქონე პირებს საჭიროებს. შესაბამისი განცხადებები მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოსახლეობას ჯერ კიდევ გუშინ მიმართა. მიმართვის ტექსტი დღესაც ძალაში რჩება. მოუკვე კარგად იცის თუ რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, რომ საქმე გვაქვს რუსეთის აგრესიასთან, რომელიც ვლინდება ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. დღეს ყველაზე ძალიან ჭირდება საქართველოს და ჩვენ სამშობლოს დაცვა. ჩვენ ყველას ჭირდება ერთმანეთის გვერდი დგომა და ერთმანეთის გატანა. ყოველივე ამ მოვლენებიდან გამომდინარე, მე მინდა გავაკეთო ერთი განცხადება და მოუწოდო ყველა პიროვნებას ზესტაფონში მცხოვრებს, რომლებსაც შეუძლიათ იარაღის ხელში აღება და ამავდროულად იყვნენ თავის დროზე აფხაზეთის ომის, თავის დროზე წარმოებული ოსეთის ომის და ასე ვთქვათ ავღანეთში თავის დროზე წარმოებული ბრძოლების მონაწილეები, ვთქვათ ამ პიროვნებებს გამოცხადნენ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში. გამოცხადება მათი სასურველია დაიწყოს დაუყოვნებლივ და ჩვენ ველოდებით მათ იქ შესახვედრათ, საიდანაც ისინი შესაბამისად გადაადგილდებიან უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანების თანახმად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გთხოვთ გამოცხადეთ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ის ზესტაფონელები, რომლებიც თავის დროზე მონაწილეობას იღებდნენ ოსეთის ომის, აფხაზეთის ომის და ავღანისტანში წარმოებულ ომებში. გთხოვთ გამოცდილი პიროვნებები, რომლებიც გამოცდილი არიან ომის წარმოებაში, გამოცხადნენ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში. წინასარგი ხდით მადლობას და ღმერთი გვფარავდეს ჩვენ და მთლიანად საქართველოს. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში შესაბამისი კატეგორიის პირებმა თავი გამგეობაში მოქმედ შტაბში მოიყარეს. დღეს პირველ ნახევარში ისინი ქუთაისისკენ გადაადგილდნენ. იქეთ მივდივარ, საქართველოს საიტას მოგვიწოდებს და სამშობლო. აფხაზეთში არ ვიცით რა. რა მაწყობს და ერთით აფხაზეთიდან წავული კაცი ვარ, აგერ ბიძაშვილის შვილებმა მოყვება კიდე, ხუთი ძმები არიან. სადაც ჩემი ხალხია, ჩემი შვილი, ჩემი ოჯახი, დემონა, იქ უნდა ვიყოდეთ. მივდივართ, თუ შესაკრავია თავი და თუ ეს არის, იქამდე იქ თუ გადმოლახეს, აქამდე არ მოვლენ და მოუწოდებ ყველას, ვისაც შეუძლია რომ ვისაცეაში გული და სული წაბედი და დაგვიდგენ ყველას ვერ შეაგერბოდია გუჭები დაიწყან თავის ოჯახი, თავისი კუთხე, თავისი ტერიტორია და მეტი რა უნდა ვთქვა, არ ვიცი, ახალგაზრდა ვარ და ერთი კვირა სახლში ვარ და თუნდაც სასწრაფო და მაგრამ მირჩევნია იქ ვიყო. თუ არის სასიგნილო ვარ და ღმერთმა თუ გაგვწირა გასაძირი თუ არ ყველერთად გემიწირე თუ რა და უნდა წამოვიდეთ ყველანი. ღმერთს შიდობა და ამ ღმერთის მადლიდა ბუნებისთანა თუ გადაგვარჩინოს. ვერსა მოგდეს ყველა შეძობა. მე არსად არ მივდივარ ამ წუთში, მე ხვალის კიდე ბიჭები ხვავ შესაგროვებელი ჩვენ ვართ ავღანელი ბიჭები და ხვალისის კიდე მოუძახებს შევიგრიბებით და კიდე გავუშვებთ ნაგაზს. აუცილებლად ჩვენ ქვეყანას სადაც ჭირდება იქ დაუდგებით გვერდში. აბრამიშვილი მანუჩარი ან აბრამიშვილი მერაბი უყვაძო ყობა აგეხათ მოთონო მახატაძე გენო შეხარაგე უკვაძე კახაბერი აგერხახ და ნებიერიძე აგერ ჩვენ დავკეთეთ გამომკევით ამ ერთადერთზე აბა ჰავა ჩვენ ალონკაზე ბუღაძინთან შეისხავ და გამომყოლი ქუთაისში ა
სიტუაციის პარალელურად მესამე დღე მუნიციპალიტეტის გამგეობაში შექმნილია საგანგებო შტაბი, მუშაობს ცხელი ხაზით. მდგომარეობიდან გამომდინარე, სესაფონში ადგილობრივი თვითმმართველობა და მმართველობა გადასულია საგანგებო მუშაობის რეჟიმში. 24 საათის განმავლობაში მიმყოფებით შენობაში პარალელურ რეჟიმში ამოქმედებული არის ცხელი ხაზის ორი ნომერი. მემოსახლეობას კიდევ ერთხელ ვეტყვი, ეს არის 5-26-26, 5-48-58. ამ ნომრებზე მათ შეუძლიათ დარეკონ, დატოვონ თავიანთი მონაცემები, ან გაისაუბრონ ჩვენს ოპერატორებს. მოგეხსენებათ, შტაბიც მუშაობს, სადაც ხდება მოხალისეების რეგისტრაცია, ანუ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ სურვილი მიიღონ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობა, იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ სურვილი, რომ გაიღონ სისხლი თანამოძმებისათვის, და ამის გარდა ჩვენ შეგვიძლია აღმოსავლეთ თუ დასავლეთ მხარეში შექმნილი მდგომარეობის გამო დაზარალებულებს მივაწოდოთ პროდუქტები, საკვები, ტასაცმელი და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფრის შეგროვება ხდება ამ შტაბში. რაც შეეხება სისხლის დახმარების მსურველებს, ისინი დამოვიდნენ ჩვენთან გამგეობის შენობაში, ანუ იგივე იმ შტაბში. ისინი ტოვებენ მონაცემებს და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ თავად უკავშირდებით, უზრუნველყოფთ მათ ტრანსპორტირებას, ქუთაისში გადაყვანას და მთელი სამედიცინო პროცედურები ჩატარდება აბსოლუტურად სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ. სესტაფონში მოქმედ შტაბს უკვე მიმართა დასახმარებლად კონფლიქტის ზონიდან ჩამოსულმა რამდენიმე ფირმა, მათ შორის ერთი ოჯახია. მოგესალმებით, მუნიციპალიტეტის გამგეობას მოაკითხა რამოდენიმე ოჯახმა, მათ შორის ერთი ოჯახი, კოპაძეების ოჯახი, რომელიც დედა ორი შვილით წამოსულია გორიდან. ჩვენს მიერ აღმოჩენილი იქნა დახმარება და შევასახლეთ კვალის დასახლების საერთო საცხოვრებელში. არიან აგრეთვე სოფელი გორეთში 30 სული, სხვადასხვა ოჯახები, გორიდანაც ცხინვალის სოფლები და წამოსულები, რომელმაც მოაკითხეს მუნიციპალიტეტის გამგეობას და სურსათით მოითხოვეს დახმარება. ჩვენს მიერ მათაც აღმოჩნდა ეს დახმარება, მუნიციპალიტეტის გამგებლობა მათ შეუძინა პურის ქვილი. ხოლო რაც შეეხება დაბინავებას, ისინი ამ ეტაპზე არ ითხოვენ. მუნიციპალიტეტის გამგებლობაში გამონახულია სახსრები, რაც შეეხება საცხოვრებელ ფაქტს, გვაქვს გამოყოფილი რამოდენიმე და ჩვენ მზადავართ ტოვილების ნაკადი მიიღოთ და დავაბინავოთ გაუცხად მათ შესაბამისი დახმარება. საერთო დაძაბულობის მიუხედავად ხელისუფლება მოსახლეობას სიმშვიდის შენარჩუნებისკენ მოუწოდებს. როგორც მოსახლეობა მიცის, უმაღლესი ხელისუფლების მხრიდან არაერთი განცხადება გაკეთდა, რომ ქვეყანაში კრიზისი საშიშროება არ არის, ასევე საშიშროება ამ ეტაპზე აბსოლუტურად არ არის რაიონში, აბსოლუტურად ყველაფრის მარაგია და საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ არ არის შეწყვეტილი საჰაერო სახმელეთო მიმოსვლა, ანუ პროდუქტების შემოდინება ქვეყანაში ჩვეულებრივად ხდება, ჩაკეტილი საზღვრები არ გვაქვს, ამ ეტაპზე საშიშროება იმისა, რომ რაიმის კრიზისი შეიქმნას პროდუქტების თვალსაზრისით, ნამდვილად არ არსებობს. მივესალმები ზესტაფონის მოსახლეობას, ძირფასო თანამოქალაქეებო, ზესტაფონლებო. თქვენ ყველა მიცით, უკვე მოუსმინეთ ალბათ ტელევიზორებით და შეწყვეტილია ცეცხლი რუსეთის ეგრეთ წოდებული სამშვიდობოების მხრიდან. ეხლა მთლიანად ეს მომენტი, ეს ოპერაცია გადადის შემდეგ ფაზაში.
ჩვენ უკვე ვიმყოფებით სხვა ფაზაში. ეხლა არის ტოლვილების და გორიდან წამოსული ასე ვთქვათ მოსახლეობის დახმარება. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობას უკვე მოაწყდა გარკვეული ნაკადი ამ ხალხისა, რომლებიც ითხოვენ თავშესაფარს, ითხოვენ საჭმელს, ითხოვენ პირველადი მოხმარების საგნებს და მე მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოიჩინოთ გულისხმიერება ამ ძნელბედობის ჟამს, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით და უკვე დაუყოვნებლივ დღეიდან ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის პირველ სართულზე გამოცხადდით და ვისაც რისი საშუალება გაქვთ, პირველადი მოხმარების საგნები, პროდუქტები, მოგვაწოდეთ, რომ ჩვენ გავუნაწილოთ ამ ოჯახებს. მე გირჩევთ, რომ ეს პროდუქტები იყოს შემდეგი: ფქვილი, ზეთი, ბურღულეული, ანუ მაკარონი, რო ეძახით ჩვენ, ციციბურა, ბრინჯი, აი ესეთი პროდუქტები, რომელიც მალფუჭებადი არ არის. და ძალიან გთხოვთ, მოგვაწოდოთ და გამოიჩინოთ გულისხმიერება და უკვე დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში და მოგვაწოდოთ. ტანსაცმელი ეს მეორადი იქნება თუ რაც იქნება, ლეიბები, საბნები და რაც თავარია, თუ კი გექნებათ საშუალება, ესეთი ძველი გასაშლელი კრაუტებს რო ეძახოთ ჩვენ, რა ესეთ სეტკის კრაუტები რომ არის, რა ლოგინები, აი ესეთი გასაშლელი, რომელიც აღარ გჭირდებათ ოჯახში გაქვთ, რომ ეს დავდოთ ჩვენ ზოგი სკოლის შენობაში, ზოგი ბაღის შენობაში და მოვასვენოთ იქ ტოლვილები. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ გულისხმიერებისკენ, ასე ვთქვა, ცეცხლი შეწყვეტილია, ნურავის ნუღაგეშინიათ, სოფლიო თანამეგობრობა ჩარეულია აღნიშნულ საკითხებში, ასეთი დაუჟელი არ დარჩება რუსეთის აგრესია, როგორც ჩანს ეს უკვე, და ეხლა უკვე ჩვენ გადავდივართ მეორე ფაზაში, აი ამ ომისგან დაზარალებული ხალხის გვერდით დგომა, მხარდაჭერა და მოხმარება. ყველას, ვისაც რითი შეგიძლიათ, დაგვეხმარეთ და დაეხმარეთ ერთმანეთს, დაეხმარეთ ამ ხალხს და ეს ყველაფერი პროდუქტი იქნება თუ პირველადი მოხმარების საგნები, მოგვაწოდეთ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არსებულ შტაბში, რომელიც ჩვენს მიერ იქნება განაწილებული. სამეთი აგვისტოს საღამოს მონაცემებით ზესტაფონში ცხინვალის, გორისა და მიმდებარე სოფლებიდან 250-ზე მეტი დევნილია შემოსული. თავის გადარჩენის მიზნით მათი უმრავლესობა ნათესავებთან არიან შეხიზნული. ამბობენ, რომ ომის საშინელებთან თავის არიდებენ საცხოვრებლების ძობას სპონტანურად მოუხდა და თან ვერის წაღება მოახერხეს. ამ წუთში ქალაქი ინგრევა შესულები არიან. თითქოს არაფერი არ ვიცით, ტანკებით არიან შესულები. ჩვენ პირველ დღეს გარდაბომბვა რო დაიწყო, მაშინვე წამოვედით. დაეჯერები დღეს არაფერი გამოიჩიათ, სხვა არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, წამოვედით როგორც ვიყავით, ისე გამოვიკეთეთ. არავინ არ დავტოვეთ, იმიტომ რომ ესეთი ის იყო, და სახმუზეუმთან ცხოვრობს და დაბომბვა და ის იქვე იყო, სკოლა დაბომბეს, მეწყერე სკოლა და არავინ აღარ დავტოვეთ უკვე სახლში, არაფერი არ ვიცი აბსოლუტურად. აქამდე მეზობლების განუცხადეს, რომ ყველაფერი კარგად იყო, გარდა ის რაც დაინგრა, მაგრამ აი დღევანდელ დღეს უკვე არაფერი არ ვიცი. ეს ის რაღაცაა, როგორც ზედა საქარაში ვარ, დღეს მეოთხე თუ მეხუთე დღე, ნუ რაც დაიწყო, მეხუთე დღეა მე მგონი უკვე დღეს საქავარ. ნუ საცხოვრობ ზედა საქარაში. ხო, მაგრამ ამ ფორმით მაგათ, ეგენი სტუმრად კი არ წავდნენ, იგი გამოიქცნენ და თავი შეაფარეს ჩემთან. ნუ არ ვიცი რა მდგომარეობაში, იქ ოთხი ოჯახი მაქვს მე. ეს არის ორი ოჯახის წარმომადგენლები, ერთი ოჯახი ძმა უფროსი პარალიზებული თავის ცოლით მინაში არიან ჩაკეტილი და მათი შვილი ვერ ტოვებს. ცოლშვილი გახიზნა, ძალი ქუთაისში სამხედრო ნაწილში შტაბის უფროსის მრჩეველი, აქამდე ვერ მოდის, რა ხდება იმ სამხედრო ნაწილში არ ვიცით. ზესტაფონამდე ვერ ჩამოაღწია, გორზე ლაპარაკი არ არის.
შვილები ბორჯომში გახიზნა, ენამედა მის უკვე ესე ლაპარაკო. Ну ძალიან წარმოუდგენელი მდგომარეობა, გარდა იმისა, რომ ეს არის მიუღებელი. ისინი რომელი საუკუნის აგრესორებად მოგვივლინენ, არ ვიცი მე. აი არ ვიცი. რა შეფასება უნდა მიცეთ? აი რა შეფასება უნდა მიცეთ გარდა ბარბაროსობის? ამათან არავითარი პოლიტიკური და ცივილიზებული ფორმა ალბათ აიჭრის. სამყარო მე მგონი ორ ნაწილად გაიყო. ომის პირობებს თავდახტეული ადამიანები ნათესავებს სოციალურ კონსულტოლვითა და განსახლების სპეციალისტთან, სადაც მათ რეგისტრაცია უტარდებათ. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანას კიდევ დაატყვა თავისუფლება, რამაც ხელმეორე ნაკადი გამოიწვია დევნილების. ძირითადად ახლა შემოდის გორის, ცხინვალის, ქარელის, ზნაურის რაიონებიდან დევნილები. დარეგისტრირებულია 253 დევნილი, რომლებიც განთავსებული არიან შეჯირობით თავიანთ ნათესავებთან სოფლებში, ხოლო ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ძალისხმევით და საშუალებებით გაგვაჩნია. განთავსდებიან პროფსაცხოვრებელი შენობაში, საერთო საცხოვრებელი შენობაში, შემოთავაზება არის განათლებიდან, საბავშვო ბაღები მოემზადებიან კიდევ, თუ გაგრძელდა რასაგვირველია ამდენი დევნილის კიდევ შემოდინება ჩვენთან. მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში პირველ სართულზე მოქმედებს სადღეღამისო შტაბი, სადაც დევნილთა დასახმარებლად ადგილობრივ მოსახლეობას პირველადი მოხმარების საგნები და ტანსაცმელი მიაქვს. შესაწირი რამდენიმე დევნილს უკვე გადაეცა. დევნილთა დახმარების საკითხი ერთ-ერთი მთავარი თემა იყო მუნიციპალიტეტის საკრებულოსთვის. სოციალური სამსახურის მიერ მომზადებული წერილი დევნილებისათვის ერთჯერადი დახმარების გამოყოფის შესახებ დეპუტატების თანხმობის საფუძველი გახდა. ყველას მიექცევა სათანადო ყურადღება. ყველა ვართ მობილიზებულები, არცერთს არ დავტოვებთ უყურადღებოთ. რა საშუალებას გვექნება გავიღოთ ყველაფერს. ანუ მოგახსენებთ, რომ ყველასთვის კარგად ცნობილია რა მდგომარეობა არის ჩვენ ქვეყანაში. უკვე რაიონში არის აღრიცხული 150-მდე მოქალაქე, რამოდენიმე ოჯახს მოითხოვს, რომლებიც ნაწილი განთავსებული არის ზესტაფონის სხვადასხვა ოჯახებში და ხუთი ოჯახი განთავსებულია საერთო საცხოვრებლებში. მათ შორის არიან ჩვილბავშვიანები, რომლებსაც ჭირდებათ დახმარება როგორც ფინანსური, ასევე მატერიალური და სარეზერვო ფონდიდან ჩვენ მივეცი დავალება რაიონის გამგებელს განკარგოს თანხა, რაც შეიძლება მალე, ამას უკვე ეს დღე სხვალ შესაძლებელი იქნება ამ თანხის გამოყოფა ამ პიროვნებებზე, რომ ერთჯერადი ფინანსური დახმარებით ეს პირველადი პრობლემები მოეხსნას ამ მოსახლეობას. ფონის მოსახლეობამ იცოდეს, რომ ზესტაფონში არის სიმშვიდე ამ თვალსაზრისით. არანაირი საფრთხე ზესტაფონის მოსახლეობას არ ემუქრება, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ვიყოთ, თქვათ, ვიყოთ უყურადღებოთ. ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა საქართველოში. იცით, რომ ძალიან დაძაბული მდგომარეობებია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის თქვათ დღესდღეობით ქალაქ გორში, კოდორის ხეობაში არის ურთულესი მდგომარეობა, ურთულეს სიტუაციაშია ჩვენი ქართველი მოსახლეობა და ამისათვის საჭიროა ჩვენმა მოსახლეობამ, ჩვენმა რაიონმა გარკვეული თანადგომა და გვერდჩიდგომა გამოხატოს. ზესტაფონს ამწუთას დაახლოებით ყავს 150-მდე იძულებით გადაადგილებული პირი, რომლისთვისაც ძალიან დიდ ყურადღებას ვიჩენთ. გვერდში უნდა დაუდგეთ, ყველანაირად ვეხმარებით ფაქტიურად მათ. ისინი არიან ძალიან, აბსოლუტურად ძალიან ცუდ დღეში, თვითონ მორალურად და ფსიქოლოგიურადაც არიან საშინელ სიტუაციაში და აქედან გამომდინარე მე ვთხოვ ზესტაფონის ყველა მოსახლეობას, რომ გვერდში დაუდგეს მათ, რომ მათმა ფაქტიურად რაიმე პრობლემა აქ ჩვენ რაიონში არ შეხვდეთ და საერთოდ მოსახლეობა ვიყოთ ფხიზლად ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით. მე ვთხოვ ყველას. მივესალმები ზესტაფონის მოსახლეობას, ძირფასო თანამოქალაქეებო, ზესტაფონლებო. თქვენ ყველა მიცით, უკვე მოუსმინეთ ალბათ ტელევიზორები და
შეწყვეტილია ცეცხლი რუსეთის ეგრეთ წოდებული სამშვიდობოების ხრიდან. ეხლა მთლიანად ეს მომენტი, ეს ოპერაცია გადადის შემდეგ ფაზაში. ჩვენ უკვე ვიმყოფებით სხვა ფაზაში. ეხლა არის ტოლვილების და გორიდან წამოსული, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დახმარება. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობას უკვე მოაწყდა გარკვეული ნაკადი ამ ხალხისა, რომლებიც ითხოვენ თავშესაფარს, ითხოვენ საჭმელს, ითხოვენ პირველადი მოხმარების საგნებს. და მე მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოიჩინოთ გულისხმიერება ამ ძნელბედობის ჟამს, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით და უკვე დაუყოვნებლივ დღეიდან ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის პირველ სართულზე გამოცხადდით და ვისაც რისი საშუალება გაქვთ, პირველადი მოხმარების საგნები, პროდუქტები, მოგვაწოდეთ, რომ ჩვენ გავუნაწილოთ ამ ოჯახებს. მე გირჩევთ, რომ ეს პროდუქტები იყოს შემდეგი: ფქვილი, ზეთი, ბურღულეული, ანუ მაკარონი, სროვეძახი ჩვენ, ციციბურა, ბრინჯი, აი ესეთი პროდუქტები, რომელიც მალფუჭებადი არ არის. და ძალიან გთხოვთ, მოგვაწოდოთ და გამოიჩინოთ გულისხმიერება და უკვე დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში და მოგვაწოდოთ. ტანსაცმელი ეს მეორადი იქნება თუ რაც იქნება, ლეიბები, საბნები და რაც თავარია, თუ კი გექნებათ საშუალება, ესეთი ძველი გასაშლელი კრაუტებს რომ ეძახოთ ჩვენ, რა ესეთ სეტკის კრაუტები რომ არის, რა ლოგინები, აი ესეთი გასაშლელი, რომელიც აღარ გჭირდებათ ოჯახში გაქვთ, რომ ეს დავდოთ ჩვენ ზოგი სკოლის შენობაში, ზოგი ბაღის შენობაში და მოვასვენოთ იქ ტოლვილები. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ გულისხმიერებისკენ, ასე ვთქვა, ცეცხლი შეწყვეტილია, ნურავის ნუღაგეშინიათ, სოფლიო თანამეგობრობა ჩარეულია აღნიშნულ საკითხებში, ასეთი დაუჟელი არ დარჩება რუსეთის აგრესია, როგორც ჩანს ეს უკვე, და ეხლა უკვე ჩვენ გადავდივართ მეორე ფაზაში, აი ამ ომისგან დაზარალებული ხალხის გვერდით დგომა, მხარდაჭერა და მოხმარება. ყველას, ვისაც რითი შეგიძლიათ, დაგვეხმარეთ და დაეხმარეთ ერთმანეთს, დაეხმარეთ ამ ხალხს და ეს ყველაფერი პროდუქტი იქნება თუ პირველადი მოხმარების საგნები, მოგვაწოდეთ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არსებულ შტაბში, რომელიც ჩვენს მიერ იქნება განაწილებული. დევნილთა დახმარებისათვის ემზადებიან საჯარო სკოლების დირექტორებიც. სათანადო კონსულტაციები მათ რესურს ცენტრში უკვე ჰქონდათ. ირმა მეფარიძე მათ ამავე დროს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გიანოდიას სპეციალური მიმართვის კომპიუტერული ვერსია გააცნო. იმონობასა და თავისუფლებას შორის, თუმცა არჩევანიც გაკეთებულია, ჩვენ გვინდა თავისუფლება ყველამ ერთად უნდა გავიჭიროთ და დავდგეთ საქართველოს სადარაჯოზე. დღეს როგორც არადროს გჭირდება მობილიზება, გჭირდება ერთმანეთის გვერდით დგომა, რათა მთელ მსოფლიოს კიდევ ერთხელ დავანახოთ, რომ ქართველების დაჩოქება არ შეიძლება. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აღმოუჩინოთ დახმარებალ ტოლვილებს, რომლებიც, როგორც გვაქვს ინფორმაცია, საკმაოდ დიდი რაოდენობით არის ჩვენს რაიონში. განათლების სისტემის დაწესებულებები, ხელმძღვანელები ყოველდღე მოდიან და გთავაზობენ დახმარებას. დღესაც შეიკრიბა სკოლის დირექტორთა წარმომადგენლობები და მათ გამოთქვეს სურვილი ტოლვილთათვის გარკვეული მატერიალური დახმარების გაღების. ეს აუცილებლად მოხდება, ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ასევე მოხდება ჩვენი კუთვნილი შენობა ნაგებობების გამოთავისუფლება და ტოლვილთათვის მათი გადაცემა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კონტროლზე ავიყვანოთ ის მოსწავლეები, რომლებიც ჩვენს რაიონში ჩამოვიდნენ ამ ცნობილი მოვლენების გამო. ყველას გპირდებით, რომ შეგიქვით თბილ გარემოს, პუდრო გარემოს სწავლისათვის და იმისათვის, რომ მომავალში თქვენ საქართველოს ღირსეულ მამულიშვილებად ჩამოყალიბდეთ. დღეს ინტერნეტით მივიღეთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბატონ გიანოდიას მიმართვა საქართველოს საზოგადოებისადმი და ნება მიბოძეთ გაგაცნოთ მიმართვის ტექსტი. ძვირფასო თანამოქალაქენო, რამდენიმე დღეა ჩვენ ღირსეულად ვიცავთ ჩვენ ქვეყნის თავისუფლებას. ამ დღეებში ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენს გვერდით კარგად გაწვრთნილი ჯარი, ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა და ძლიერი მეგობრებია მსოფლიოში. ამ დღეებში მთელმა მსოფლიოს დაინახა რუსეთის უპრეცედენტო აგრესია და ქართველების ვაჟკაცობა. თუ გავიხსენებთ უახლოეს წარსულს,
როდესაც რუსეთმა ვერ შეძლო პოლონეთის, უნგრეთის, ჩეხეთის, ბალტიის პირეთის ქვეყნების დაჩოქება, ამ ქვეყნების ეროვნული სულისკვეთების გამო კიდევ ერთხელ ცხადი ხდება, რომ ჩვენი გამარჯვება რეალურია. მინდა კიდევ ერთხელ გაგამხნეოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ კიდევ უფრო მობილიზებულები. შევინარჩუნოთ სიმშვიდე, არა უყვეთ მითქმა მოთხას და პროვოკაციებს. გავაგრძელოთ ჩვენი საქმის კეთება და ამით დავეხმაროთ ჩვენს ჯარს, პოლიციას, დევნილებს. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ყველა ერთად მივახწევთ იმას, რომ ჩვენმა შვილებმა ისწავლონ, განვითარდნენ და წარმატებულები გახდნენ სტაბილურ, მშვიდობიან და თავისუფალ საქართველოში. ჯერა რომ ერთად გავიმარჯვებთ. ზესტაფონში დევნილთა რაოდენობა მნიშვნელოვნად მატულობს. გუშინ საღამოდან მოყოლებული მათმა რიცხვმა დღის 3 საათისათვის 7-ას გადააჭარბა. საცხოვრებელი ადგილებიდან ომის საშინელებას გამორიდებული ადამიანები მუნიციპალიტეტის გამგეობას დასეხმარებლად და აღრიცხვაზე ასაყვანად აკითხავენ. ამბავს კი, რაც თავს დაატყდათ, ჭარბი ემოციების გარეშე ვერ ყვებიან. ბომბი რო ჩამოვარდა ჩვენ სახლთან ახლოს დაეცა და სუჩა ემსხვნა მთელი კარბანჯები, ისეთ ავტომობილს სახლი და გამოვედით სულ ყველანი, არავინ არ დარჩენილა ბინაში, ვისაც წავიდა ვერ გავიგეთ. მე და ჩემი მეუღლები ყავით ოჯახში, ჩაისწრეს რომის და გამოვიგეთ, ჩამოვედით ცოცხალი სული გამოვაყარეთ, აი რაც მაცვიეტანზე სამარ აქ როგორ მიგიდეთ ეს გადამწყვეტ ორანტეორი? ძალიან კარგად მიმიღეს გენაცვალე, მაგრამ თვითონ ყველას გაჭიროები ამ პერიოდში და გავაკეთო უბრალოდ საჭმელის შეჭოვი, ისიც ცხვედია. სულით რო დაეკრები გამოვედი და აბსოლუტურად რაფერი არ წამომიდია, არ წარაფერი მინდა. ეს ვიწუწრები ხო გამოვედი, მაგრამიც რა ქვეყნი ვიი დაუბრუნდი ვიჩუმ საზე წარიერა კეთლებში არაფერი არ შეგატანო. დევნილების უმეტესობამ დასახმარებლად პირველ რიგში ახლობლებს მიაკითხა, სადაც მათ თავში საფარი ჰპოვეს. ალოვაში ძალიან დაძაბული, ძალიან შეწუხებულები, მტირალები, ვერაფერს გამოტანა ვერ მოასწრეს, დაბომბებში მოყვნენ და ნერვიულობენ ძალიან, არიან სულ 11 და ძალიან განიცდიან ამ მდგომარეობას და ფიქრობენ, რომ ნეტალს დარჩეს სახლები ისე, რომ შევიდეთ და ვიცხოვროთ, დანარჩენს არაფერს არ დავეძებ, ოღონდაც კი ჩვენი ჭერი გქონდეს. დემილთა ნაწილი ცენტრალური სავაჭრობოს გამოთავისუფლებელ ოთახებსა და კვალიჩში არსებული პროფესასწავლებლის საერთო საცხოვრებელშია შესახლებული. მათი გადაყვანა ორგანიზებულად ხდება. შეიძლება გვაქვს შესაძლებლობა დახმარებას უწევს უყელოს. ეს არის ხელისუფლების დავალებაც. ქუშტენ გადამოყოლებული ჩვენ უკვე აღგზნება მობილიზებული. ვუშაობთ ამ მთელი კოლექტივ აბსოლუტურად. რაუნდაშ უთ ყველა ეს ოთახი რასაც შეიძლება და ადამიანებს ელემენტარული საცხოვრებელი პირობები შექმნილიყო. გავუყანეთ გაყვანილობა დენის. პირველ დახმარების საგნები შეუძინეთ საკუთარ სახლებს და მოუტანეთ გუშინდე. ამავე დროს რითაც საშუალება გვექნება ეს საკვები პროდუქტები იქნება თუ საკვებო ნივთები იქნება უზრუნველყოს ყველანაირად. რა შეეხება ხო თქვენ ტოლების ნება შეიძლება კიდევ შემოვიდნენ პატარის შესაბამისად.
ალტერნატიულ ფარს, სადაც შეიძლება ისინი გათავსდნენ და ყველანაირად ვესტერნო გვაში დავუდგეთ. ის გაჭირვება რაც მათ გადაიტანეს ჩვენი ქვეყნის გულისადმი შეუმსუბუქოთ რითაც შეგვეძლებთ. მონაცემებით ამ წუთის მონაცემებით დაახლოებით 400-მდე ტოლილია დევნილი იძულებით გადაადგილებული პირი შემოსული ჩვენთან. მაქსიმალურად ეს ხალხი განთავსებული არიან ჯერჯერობით ნათესავებთან, ახლობლებთან. საცხოვრებელი ბინის მოთხოვნილება არის მინიმალური, მაგრამ ჩვენ მაინც მზადყოფნაში ვართ. დაახლოებით 15-მდე ოჯახი ახლა შესახლებული ყავს პროფტექნიკუმის შენობაში და საერთო საცხოვრებელში კვალიტის დასახლებაში. მაგრამ ცენტრალურმა საავადმყოფომ გამოგვიყო კიდევ 60 ოთახი იმისათვის რომ გავნათავსოთ. მიდან აქ შტაბი მუშაობს, დახმარების შტაბი მუშაობს და ჩვენ და შეუძლიათ მოვიდნენ ეს დევნილები, რა მოთხოვნებიც აქვს მაგაც, მათ რა მოთხოვნებიც აქვს, იმის მიხედვით ყველას დავაკმაყოფილებ. ბინის მოთხოვნა ექნება, ბინას გაუკეთებ, პროდუქტი თავისთავად ყველას დაურიგდება და ასე შემდეგ. პირველადი მოხარების საგნები ყველაფერი რაც შემოვა ყველას გაუნაწილდება. მუნიციპალიტეტის გამგეობაში საგანგებო შტაბი მუშაობას განაგრძობს, სადაც დევნილთა დასახმარებლად შემოწირულობების შეგროვება ხდება. რეგისტრაციის დროს დევნილები საკვა პროდუქტებსა და ტანსაცმელს ხელზე იღებენ. სოლიდური რაოდენობის ჰუმანიტარული ტვირთი მათთვის ზესტაფონში დღის მეორე ნახევარში შემოვიდა. დან გამომდინარე. მე მინდა მივმართო ზესტაფონის მოსახლეობას და კიდევ ერთხელ მოუწოდო, რომ ვისაც რა შეგიძლიათ, განსაკუთრებით პროდუქტი, არამალფუჭებადი პროდუქტი, და სადილე საშუალებები, ეს ლოგინი, ლეიბი, ADL-ს რო ეძახი ჩვენ, აი ესე რაღაცები მოგვაწოდონ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის პირველ სართულზე. და გარდა ამისა, მე მინდა მივმართო ისევე იმ ოჯახებს, რომელ ოჯახებშიც არიან ჩასახლებული ამ წუთში ზოგთან ნათესავი, ზოგთან ახლობელი, ქორიდან და ყოდორიდან გამოადგილებული, იძულებით გადაადგილებული პირები, ტოლვილები. და ვისაც არ გაუულია რეგისტრაცია ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, ვთქვით ის ხალხიც გამოცხადდნენ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ისტოლვილები და გაიარონ რეგისტრაცია რამე თუ უკვე დახმარებები შემოდის და ამ რეგისტრაციის მიხედვით უნდა გაიცეს მათზე შესაბამისი დახმარებები. კიდევ ერთხელ მოუწოდებ და გავიმეორებ. ვისაც რა შეგვიძლია პროდუქტის სახით და ლოგინების და ლეიბების სახით მოვაწოდონ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში და ასევე ზესტაფონში მცხოვრებ ოჯახებში ჩასახლებულმა ტოლვილებმა, ვისაც არ გაუულიათ რეგისტრაცია, გაიარონ რეგისტრაცია ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის პირველ სართულზე სოციალურ დაცვის სამსახურში. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით სამშვიდობო ლოცვა ზესტაფონშიც აღევლინა. ქვეყნის გადარჩენა და მშვიდობის დამყარება, ეს იყო გამგეობითი შეკრებილი ადამიანებისათვის ყველაზე უდიდესი ნატვრა და სურვილი. ოსებო, ერთად ვიბრძოლოთ საქართველოსთვის, გამომარჯოს ერთიან საქართველოს, შეწყდეს რუსული აგრესია, მათამ და სხვა მსგავსი შინაარსის ტრანსფარანტები ჰქონდათ. ჩვენი რაიონიდან სამხრეთ ოსეთის შექმნილ კონფლიქტში გაიწვიეს რეზერვისტები, რომლებიც თვითონ მოვიდნენ, გამოცხადდნენ და ითხოვდნენ, რომ მონაწილეობა მიიღოთ სამშობლოსადმი ამ გაჭირვების შამს. დაახლოებით 400-მდე რეზერვისტი წავიდა. გარდა ამისა, მთელი საქართველოდან თქვენ იცით, რომ ჩართული იყო მთლიანად, ვისაც კი შეეძლო იარაღის ხელში დაკავება და ეს პრობლემა ჰქონდათ გათავისებული. ჩვენ კათალიკოს პატრიარქოს მოგვეწოდა, რომ დავანთოთ სანთლები და ვილოცოთ და ჩვენი რაიონით შეუერთ და კათალიკოს პატრიარქის მოწოდებას მოვიდნენ მოხალისები, აანთეს სანთლები და ვილოცეს იმ გმირების სიცოცხლის გადასარჩენად, ვინც ამ კონფლიქტში მონაწილეობდა და ვილოცეს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა მთლიანად მშვიდობიანად, მინიმალური დანაკარგებით გამოსულიყო და შექმნოდა უფრო პერსპექტიული მომავალი, ვიდრე ახლა აქვს და ეს ნამდვილად ახლა იკვეთება და ჩვენ დავწუნდებით, რომ უფრო დიდ გზაზე გავა ჩვენი ქვეყანა და უფრო დიდ პერსპექტივას ხედავთ განსაკუთრებით გუშინდელი განცხადებების შემდეგ. ამიტომ ყველას მოუწოდებთ, რომ იყოს მშვიდად, არის პერსპექტივა, ყველაფერი დალაგდება ნელა და პრობლემები აღმოიფხვრება და ქვეყანა უფრო მეტად გაძლიერდება, ვიდრე იყო. სამშობიერო სახლის ჰუმანიტარული აქცია დევნილთა დასახმარებლად.
იმ ქალბატონებს, რომელთაც სპეციალისტების დახმარება და ლაბორატორიული ექოსკოპიური გამოკვლევები დასჭირდებათ, მთავარი მიანგენოკოლოგისაგან მიღებული ინფორმაციით, სამშობიარო სახლი უფასო სამედიცინო მომსახურებას გაუწევს. ჩვენი სიტუაციასთან დაკავშირებით, ჩვენ გვინდა სამშობიარო სახლის კოლექტივს აქვს სურვილი გამოხატოს თავისი მხარდაჭერა იმ დონელებისადმი და თავისი შეიტანოს მათი ჯანმრთელობის საქმეში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა დონელს, რა თქმა უნდა, სასურველია თუ მათ ექნება ამის საბუთი, ამ პირადობის დამადასტურებელი საბუთი, ყველა პროცედურა, ეს არის კლინიკურ ლაბორატორიულ გამოკვლევები, ულტრაბგერითი გამოკვლევა ექნება თუ უფასოდ. რაც ეხება მშობიარობას, მშობიარობის პრინციპები რჩება ისევ რაც იყო აქამდე. მშობიარობა არის უფასო, მაგრამ სასურველია თუ მათ ექნებათ სათანადო დამადასტურებელი დოკუმენტები. თუ არ ექნებათ სათანადო დამადასტურებელი დოკუმენტები, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დაძანოს შესაბამის განცხადება, ამას ადგილზე გავარკვევთ, რა თქმა უნდა. მაგრამ ყველა იმ ტოლს, რომელიც ამ წუთას იმყოფება ზესტაფონის რაიონის ტერიტორიაზე, ჩვენ მოემსახურებით უფასოდ. რაც შეეხება ესეთ პროცედურებს, რომელიც განისაზღვრება შიდა სტანდარტით, ჩვენ მაქსიმალურად ვესწრებით, რომ დავეხმაროთ ყველას და შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლური, ასე ვთქვათ, თანხა მარტო მედიკამენტებისა, რომელიც ასე ვთქვათ იმყოფება ჩვენს ანგარიშზე. ყველა საკითხისა და ყველა ასე ვთქვათ პრობლემის მოგვარებისათვის მოგვაკითხავთ სამშობიერო სახლის ადმინისტრაციას, ჩვენ ადგილზე მივიღებთ გადაწყვეტილებებს, ამავე დროს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და საქართველოში ყველა გარდაცვლილის ოჯახს სამშობიერო სახლის სახელით მინდა გამოუცხადო დიდი მწუხარება მათ ოჯახებში გარდაცვლილების გამო. ცეცხლის შეწყვეტისა და რუსული საოკუპაციო არმიის უპირობო გაყვანის ხელშეკრულება უკვე ხელმოწერილია. ახლა უმთავრესია საქართველოს მოსახლეობამ შეინარჩუნოს მაქსიმალური სიმშვიდე და მოთმენის უნარი. ამას მოგვიწოდებს ჩვენი პრეზიდენტი, ამას მოგვიწოდებს ჩვენი ქართველობა. არაა გამორიცხული, რომ აგრესორმა პროვოკაციის მიზნით რაიმე ხერხს მიმართოს. სწორედ ამიტომაა საჭირო ერთად დგომა. პანიკის არც დროა და არც საფუძველი. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სულ ეხლახან შემოიერა მთელი ქალაქი, რომელიც ნორმალური რიტმით ცხოვრობს. ღიაა სავაჭრო ობიექტები, ფუნქციონირებს ბაზარი, ოპერაციებს აწარმოებს ყველა ბანკი, შეუფერხებლად რიგდება პენსიები. არ დავმალავთ და ვიტყვით, რომ ასეთ ფონზე ერთგვარი დაძაბულობა მაინც შეიმჩნევა, რაც ჩვენი აზრით ხშიად გადაუმოწმებელი ინფორმაციების ეოციური გადაცემის ფონზე ხდება. ქალაქის შემოვლის დროს ჩვენ შევხვდით საკრებულოს თავმჯდომარეს, ბატონ დავით ფერაძეს, გამგებელს გივი არაბიძეს, რომლებიც პირადად აკონტროლებენ სიტუაციას. ყველა სამსახური 24 საათიან რეჟიმში ნორმალურად მუშაობს. ქალაქიდან გასასვლელ ხიდთან ვითარებას აკონტროლებს პატრული. აქვე შევხვდით ჩვენ ნიბისისა და RTR-ის გადამღებ სატელევიზიო ჯგუფებს,
რომელთაც ჩვენი წყოფაში შევიდეთ მომამზადეს კოდორიდან წამოსული ტოლვილების შესახებ. ჩვენც უკომენტაროდ გთავაზობთ ერთ-ერთი მათგანის მოკლე განმარტებას. Они не войска, это сброд. Всё забрали. В конце последних, кто там позже всех пришел, забирали уже выброшенную утварь, выброшенную, понимаете? Использованные, уже не годящиеся. Мы их на свалку что выбросили, все забрали. Все собрали, все забрали. Ну и хрен с ним. Мы сами наживем. Мы живые, слава богу. Головы на плечах, и мы можем... Как они к людям обычным относились? Как относились, там пара расстрелянных уже есть. Этих, там находятся монастырь женский и мужской. Этих игуменю пришли, ультиматум представили, чтобы они или перешли под, как говорится, юрисдикцию Российской Православной Церкви, или чтобы ушли. Вот и весь пацан. Что такое может быть там? Ни духовности, ни совести. Но они, мне их жалко, абхазов, на самом деле. Они просто-напросто метла в руках России, метла. А метла делает грязное дело, мусор убирает. Вот они убирают мусор. Россияне нагадят, а эти убирают. Вот и весь мусор. Чуя нас уже Даукашурдис, чуя с коллегами. Хашурса да, Кутаиш. Хашурши мастат чевида, рамодин мертвовый русский техника. Ромелиц, Калакис центрса да, даба чуматилеттан дадга. Раче ехеба Кутаиш, ак абсолютури симшвидия. Калаки чоули ритмит схоуровс. ერთადერთი რისი თქმაც ამ მომენტისათვის შეგვიძლია ისაა რომ არავითარი პანიკის საფუძველი არ არსებობს. მეორე დღეს ამოქალაქო რეესტრის ესტაფონის განყოფილებაში გორის, ცხინვალისა და ქარელის რეგიონებიდან იძულებით ადგილმონაცვლე ოჯახების რეგისტრაცია მიმდინარეობს. სამსახური მუშაობს დევნილების რეგისტრაციაზე იძულებით გადაადგილებულ პირთა. ეს დავიწყეთ უკვე კვირიდან, ჩვენ გუშინდელი დღიდან და დღევანდელი მდგომარეობით 200 ოჯახიდან ვარეგისტრირეთ გუშინ და დღეს აქ პირველ ნახევარში აგერ სადღაც 50 ოჯახი, 60 მაქსიმუმი გვექნება უკვე დარეგისტრირებული. ეხა მინდა დევნილებს ესეც რაღაც ვთქვა. მოქალაქეებს, რომლებსაც არ აქვთ პირადობის მოწმობა თან წამოღებული და ყავთ არასრულწლოვანი შვილები და არ აქვთ მათი დაბადების მოწმობებიც რა თქმა უნდა წამოღებული, ასეთი მოქალაქეების სახეზე გამოცხადება ჩვენთან აუცილებელია. ისინი თვითონ უნდა გამოცხადენ თვითონ და თავიანთი მოსვლით მოხდება მათი რეგისტრაცია. ხოლო მათ ვისაც აქვს პირადობის მოწმობა და შვილების დაბადების მოწმობა, ახლა არის შემთხვევა, როცა აქვს მოქალაქეებს ის წამოღებული, ასეთ შემთხვევაში თვითონ მათი მოსვლა აუცილებელი აღარ არის. შეგვიძლია ერთ-ერთ ოჯახის წევრს გამოვატანოთ ეს პირადობის მოწმობა, შვილის დაბადების მოწმობა და ამის შემდეგ მოხდება მათი დარეგისტრირება. ხდება ოჯახის ნომრის მინიჭება და ამის შემდეგ ისინი ადგილობრივი მმართველობის გამგეობაში გაგდიან კლავისებ რეგისტრაციებს და მოხდება მათი დარეგისტრირება ზუსტი ციფრით. მიღებული ინფორმაციით სამოქალაქო რეესტრი დევნილთა რეგისტრაციაზე ხოლად იგივე რეჟიმში იმუშავებს. დევნილებს ხშირ შემთხვევაში სახლობლებით თანახლავს, რომელთა ოჯახებშიც ისინი ცხოვრობენ. ნიდანა დევნილები დაგვიწეს ყველაფერი და ტოლვილებს გამოვიფეცით აქ. მამასი კი, მაგრამ ბავშვების სკოლაში დაიწყო მოწმობები. მარიო, ის ხალხი ისევ ჩემთან არიან და მეორე ოჯახი სხვა რა ბორჯომში და
რავიცი ეს გაფანტულები აი ახლა ნახეთ კიდე სოფელი თორტიზი და განადგურებულია ყველა ძევერაში რომ ბომბი ჩამოვდეს და ის ხალხი შროშაშია თუ ახლა ნახეთ ახლობლებ ახლა რა პროფესორი ახლა იმოაცხადებენ საჯარო ვესტერში პირადობის მოწმობების ჰუმანიტარულზე არა სხვათაშორის დაგოკმაყოფილეს ჩემი ძმა ჩამოვიდა და ძალიან მადლობლები და ახლა რაიონის მისამართეს რაიონი აკეთებს ამ და ეხო ხო აცხადებს ტელევიზია რომ საჯარო რეესტრში პირადობის მოწმობის და იქ ვიყავი და მითხრეს რომ ის სხვა იყო და ეს სხვა აი დარეგისტრირება უნდა ეხლა საბუთებია რამდენიმე საფსეჩი მხალიშვილს აქვს რძალს აქვს ეს ექიმები რომლებიც არიან და ძმას პირადობის მოწმობა აქვს მაგრამ ცუდად არის და ვერ წამოვიდა და თუ შეიძლება რომ მოგწენ აი ამის გასარკვევა თავად სამოქალაქო რეესტრში მიღებული ინფორმაციის შუა დღისათვის მათ რეგისტრაციაში დევნილთა მხოლოდ 9 ხავდათ გატარებული. დაუზუსტებელი ინფორმაციით დესტაფონში დაახლოებით 1300 ადგილმონაცვლე პირია შემოსული. დევნილთა ნაკადი მატულობს. წუხანდელი მონაცემებით არის 1313, რომელიც გაერთიანებულია 355 ოჯახში. და როგორც თავიდან იყო ეს ხალხი განთავსდება ათესაუბაში და მუნიციპალიტეტის საშუალება რაც არის პროფსასწავლებელი ახლა მესამე ობიექტი დაემატა ქალაქის ავანტყოფო და ამ სამ ობიექტში არიან განთავსებული ვისაც საერთოდ ჭერი არ აქვთ ქალაქში დევნილთა დასახმარებლად შესატირს ადგილობრივი მოსახლეობაც აგროვებს. მათ პარალელურად ჰუმანიტარული ტვირთი საზღვარგარეთიდანაც შემოდის. მორიგი რეისი გაეროს მსოფლიო სასურსათო პროგრამის ფარგლებშიც იქნა შემოტანილი. გაეროს მსოფლიო სასურსათო პროგრამის მიერ გამოგზავნილი პროდუქტი, ну, თავის ნორმებით აი ამ იძულებით გადაადგებულ პირთა დასახმარებლად. ჩვენ დავრიგდება ხა ეს შემოდის სხვადასხვა რაიონებში. ეხლა ვიყავით ხარაგაულში, ზესტაფონია, ბაღდადი, ლანჩხუთი და ერთი სიტყვით მოიცავთ დასავლეთ საქართველოს. აი გახმარება ხდება გაეროს სოფლიო სასურსათო პროგრამის. ეს არის შაქარი, ზეთი, ქვილი გაეროს ნორმებით. ერთულ მოსახლეზე ერთშულზე უფრო სწორად 100 გრამი შაქარი, 300 გრამი ზეთი, 4 კილოგრამი ფქვილი. ოჯახის წევრთა რაოდენობის მიხედვით ეს მრავლდება და ეს არის 10 დღის რაციონი ჯერჯერობით პირველ ეტაპზე, სანამ ალბათ დაალაგდება და გაიწმინდება დევნილთა რაოდენობა. ალბათ ნაწილი დაუბრუნდება თავის საცხოვრებელ ადგილებს და ამის მიხედვით შემდეგ ალბათ კოორდინაციაში არის დასავლეთ საქართველოში დავით აფციაურის შტაბთან ჩვენი ორგანიზაცია და ამ მონაცემების მიხედვით გაგრძელდება ეს დახმარება. დევნილთა დახმარება საქართველოს საპატრიარქოს მარგვეთისა და უბისის ეპარქიაც იწყებს. სადაც მწუხარებას გამოთქვამენ საქართველოში დატრიალებული ტრაგედიის გამო. უსამძიმერებენ ომში დაღუპულ ჯარისკაცთა და სამოქალაქო პირთა ოჯახებს და უერთებიან საქართველოს ხელისუფლებისა და საზოგადოებრიობის წამოწყებას დახმარების ხელი გაუწოდონ ომის დროს დაზარალებულ და ადგილმონაცვლე პირებს. ამიზით ის დახმარების ფონდს აარსებს. განცხადება ამის თაობაზე სპეციალურად დილის წირვაზე გაკეთდა. მიმართაც საქართველოში ხდება აი ეს ჯარისუფლების მიმართ ვიზიარებს მათ მწუხარებას. პერსონატეში ამ ყოფთხარდა ცვლილებისული, მაგრამ უფრო მეტად მისახედი არის დღეს დევნილი ხალხი, რომელიც ხანისტიან თავის საკუთარი ოჯახები და დევნას სხვადასხვა რაიონებში და ჩვენმა ეკლესიამ გადაწყვიტა მრევლმა და ზესტაფონში უამრავმა მცხოვრებმა მიმართა რაღაც დახმარება გარკვეულწილად, რაც ვიცრა საშუალება ეხება გაუწიოს აი ამ დევნილ ხალხს და ჩვენმა ეკლესიამ აიღო ეს თაოსნობა ხალხის თხოვნით და მოთხოვნით და ვისაც რაც საშუალება ეხება გაიხსნა ამოჩთავის ეკლესიაზე, იონათესონის ეკლესიაზე, აი ესეთი მდგომარეობა, რომ აი ეს ხალხი ყველა ვისაც ექნება სურვილი, შეუძლებთ მოიტანოთ, რაც ექნება სახში, თქვათ როგორც თქვათ ლოგინი, საინი, ჭიქა, თქვათ ზოგს საპროდუქტი, თქვათ საჭმელი, ზოგს ფინანსურად შეუძლებთ ხოლმე დაეხმაროს ახალს, ის საშუალება ექნება ყველა თავისი წილი, რომ გაიგოს, რომ ესეთი ზოგი არ ყოფილა მარტო და სამაჩობლოში არ ყოფილა მარტო გორშე ზოლიყო ძველ საქართველოსთვის, ყველა ქართველი ხალხისთვის და ყველა ქართველი ხალხო რაღაცა წვლილი უნდა გაიღოს აი ამ ხალხის დასახმარებლად, რომ
ჩვენი მოსახლეთ რიცხვია, სხვას მოხდა ჩვენი დასანგრევის სახლის პირს სახლი დაინგრა და ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენად თელი ზესტაფონი მიიღებს აი ამაში მიგვის მონაწილეობას და აი ამ ხალხს გამოუჩენს დახმარებას და არ ვაგზნობია თავს ტოლვილას და ესენი იღებს თავს ძალიან შინაურად, ძალიან სიყვარულს ვნახებ და დახმარებას ჩვენ როგორც ხოთ შეგვიძლია თითოეულ ოჯახს თუ თითოეულ ადამიანს. ღერთო ყველა დალოცოს ვიც შემოწირავს, თუ გინდა ერთი პატარა წვლილი ციხოს მიზანაღებული, იმიტომ რომ ღვთისმშობელმა დღესაც უფალთან ისდა ტაძარში და აი და მასთან დიდარმა მივიდა და შეწირა რაღაც დიდი თანხა ყუთში, მივიდა მასთან ქვრივი ისე უკუთ და შეწირა ორი წვლილი, ძალიან პატარა თანხა და უფალმა თქვა მოციქულებს ხო რომ აი ამ პატარა ქალმაო ყველაზე მეტი შეწირაო და მას რაც ქონდა მთლიანად გაიღო და იმანო კიდე თავის ნამეტანების გამო ცოტაო შეწირაო და ამიტომ ვისაც რა საშუალება არ ექნება აქ თქვა მე ბევრ შეწირავ ვინმე ცოტა შეწირავს ვისაც რა საშუალება ექნება აი აქ გამომდინარე ძალიან კარგი იქნება თუ დევნილობის 10 დღე საცხოვრებელი სახლებიდან ასეულობით კილომეტრის დაშორებით. ახლა დროებით კორნაპა სკოლაში ცხოვრობენ. აქაურების ყურადღება და საოცრად თბილი დამოკიდებულება მოსწონთ, მაგრამ მშობლიურ სახლკარს დანატრებულებს ერთი სული აქვს დაბრუნების საშუალება როდის მიეცემათ. ვარიანელებს სვირში დღეები წლებადობით. რაც აქავართ. მეზობლებსაც ძალიან დიდი მადლობლები ვართ, ძალიან დიდ პატივს ვხსენენ, ძალიან ო კმაყოფილები ვართ ამხრივ. ერთადერთი ჩემი პრობლემა არის, რომ დედამყავს ავადმყოფი და თუ გამგეობა შეუძლო წამლებით დამეხმარო. ჩემი პრობლემა ეს არის ამ წუთში. სადავობლები ხარ და იქ როგორ გორიდან ვარიანი. ცხოვრება დავტოვე და გაპარტახებული ყველანაირად, არ ყარაფერი შეგავარა ყופי. მინდა გენაცვალე და მეზობლის მანქანი ჩამა მიყოლეს ჩემმა შვილმა და შვილიშვილმა. სუდა თავარ დილასა მომდიოდი ვითომ პენსია უნდა გვეყუდოთ მანქანაში გავყდით სუდად. და მეღმარო და მომცენეთი ათილაჟო მანქანაში ბენზინი ჩაუცხა და ვამოცრაოთ ერთი მეორე მეთქვი მეტი რა ვის. გაჭირების მეტი რა გვაქ ამა მითხარი ეკლა ჩვენა. ყველაზე დიდი მადლობელი ვინც პატივს აქცევს მეთო. სიკეთით გადაგვახდეინოს ყველასთვის. ძალიან ძვირფასი ხალხია, ძალიან მადლობელი და კმაყოფილები ვართ, მაგრამ კმაყოფილები ვართ იმითი, რომ სხვის მიწა-წყალზე ვართ ჩვენა. ჩვენ გვინდა ჩვენი სახლი, ჩვენი კარი, ჩვენი კუთხე. ერთადოს ეს მთავრობაი ყველანაირ დათმობაზე წავიდეს, ვინც გადარჩნენ ცოცხლები, ისინიც არ დაიხოცნენ. ისინი მაინც გადარჩნენ და ჩვენ მიწა-წყალზე დაგვაბრუნოს დროითა. მივიდეთ მალე. ველოდების სახში წასვლას ყოველ დღე. ყველაფრით კმაყოფილები ვარ, ძალიან დიდი მადლობელი სულ ყველაფრისთვის, მარა ჩვენი სახლი.
მარა ჩვენი სახლი ორი თვია რაც გამოვედი სავად ყოფოდან გულის ინფარქტი მაქ მიღებული რაც გადავიტანი და ცოცხალი გადავთი არ ვიცი ახლა როგორ ვიქნები წამლის ფულიც არა გვაქვს ეხანდუში მედიკამენტები არა და ორი დღის ამ აქტომები ახლა სამართლებრივი არაფერი არ მომიღა კონფლიქტის ზონიდან და მიმდებარე რეგიონიდან სვირში 100 მეტი დევნილია თავშეფარებული მათგან 13 არასრულ სკოლაში ცხოვრობს ყველა ერთმანეთის ნათესავი და ახლობელია საწოლებითა და პირველადი მოხმარების ნივთებით ცვირელებმა მოამარაგეს ისინივე ზრუნავენ მათ გამოკვებაზე დღეში სამი ოჯახი დევნილებს თბილ საჭმას უზიდავს სხვადასხვა სახის საოჯახო ნივთები ვარიანელებს საჩუქრად განათლების რესურს ცენტრის წარმომადგენლებად ჩაუტანეს დღეებში ზესტაფონის პედაგოგიურმა საზოგადოებამ გამოთქვა თავისი თანადგომა ამ ტოლვილების მიმართ რომლებიც შემოემატა ჩვენს რაიონს შეძლების დაგვარად შეძლებთ მათი გვერდით დგომას უპირველესად შევთავაზებთ იმ საცხოვრებელს რაც ჩვენ გაგვაჩნია ტოლვილთ ერთი ნაწილი დაბინავებულია სოფელ პირველ სვირში კორნაპის სკოლის შენობაში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოფლის მაცხოვრებლებს ასეთი კუთვილი მიღებისთვის ჩვენი სტუმრების და ჩვენ ყოველ მათ გაჭირვებას გავიზიარებთ ვიცით რომ ძალიან ძიმია თითეული მათგანის მდგომარეობა მაგრამ ყველა მერთად უნდა გავძლოთ რათა ბოლო-ბოლო მივახციოთ ჩვენ სანუკარ მიზანს დიდი მადლობა ყველას ვინც გვერდით დაუდგა და დღეს მოხდა შესაძლებლობა მცირედი საჩუქრებით ამოსულიყავით ამ ადამიანებთან მინდა გითხრათ რომ ასამდელ ტოლვილი არის პირველ სვირში ეს არც თუ მცირე რიცხვი არის არწმუნებული სოფლის სკოლის პედაგოგიური კოლექტივი დღეს რესურს ცენტრი დაგვეხმარა საჩუქრები მოუტანა ტოლვილებს და საერთოდ მთელი სოფელი ზრუნავს მათზე ცხელის ადილით თეთრეულით საწოლებით უზრუნველყოფილი არიან იმედია ყველაფერი მალე დამთავრდება და დაუბრუნდებიან თავიანთ საკუთარ სახლებს ფსიქოლოგიურად ძალიან განიცდიან ჩვენ ვუმს ვუკეთ რაც შეგვიძლია და ჩვენ ძალებს არ აღემატება რა ვქნა ეს მდგომარეობა სოფელში ხლა ყავს 90 ტონვილი ნაწილი ოჯახებშია ჩასახლებული ამ წუთში 13 ახლა სკოლის ბაზას პრინციპში მოსახლეობა დარაზმულია ყველანაირად საკვები პროდუქტი მოაქვთ რაც შეგვეძლო ჩვენ ქვიშაგებელი კრაუტები ეგეთ შეგვიბეთ ну в принципе მდგომარეობა ამ წუთში თუ ამას ნორმალურს უწოდებთ ნორმალურად არიან ნახოთ არის მე ყველაზე მეტად აუჭის ახლა ამ ხალხს ამბობენ რომ არის მედიკამენტები მედიკამენტები ახლა ჩამოწერეს აგესია ნაწილი ამფი არის და მედიკამენტები უნდა თუ რამე აი გამგეობიდან იქნება საშუალება იმისა რომ დაეხმარო კარგი იქნება და სოფელში ჩვენზე რაც არის დამოკიდებული ყველაფერს ვაკეთებ ამ ადგილში ვარ ცნობებულის მეც და ყველანაირად ვუდგება თქვენში ეს პატარებიც ვარიანელები არიან ისევე როგორც დიდებს აკაურობა მათაც მოსწონ თუმცა სახლში დაბრუნება ყველაფერს ურჩევნიათ მე მინდა რომ მალე წავიდე სახლში სახლში და აკრობა უნდა თავს კარგად ახლა კარგია მაგრამ მაინც და სახლში ხო ახა აგაც კარგია მაგრამ სახში დაბრუნება ეს ბიჭი რომელიც ჯერ სულ რამდენიმე კვირისაა ყველაზე პატარა დევნილია მშობლებმა ის ომის საშინელებას გამოარიდეს და მასთან ერთად თავშესაფარი ზესტაფონში ყოველს კეთილმა ადამიანებმა პატარა საჩუქრები დღესაც მიუტანეს რა ვიცი ახლა საკმაოდ რო თქვა ახლა ყველაფერი აქვს მეთქი არა მაგრამ მაინც შედარებით თავის ყოფნის რა მე ხელი შეწყობა რამდენად გავთან ან რა გაკლდა და რა მოგიტანეს საჩუქრებს გულის კომპანიიდან გამომდა რა ვიცი ახლა ყველაფერი მოუტანეს რაც ჭირდებოდა მაზიდან დაწყებული ყველაფერი რა ბავშვს რაც უნდა ყველაფერი აქვს იმ წუთში ყოფილები ვართ იმიტომ რომ გეხმარებიან ზესტაფონის გამგებობა ყოფილები ვართ ხალხით. რავი, შეძლებს დაგორათ, რაც შეუძლიათ მოაქვთ ყველაფერი. აი, იმ პირობებით მიუხედავად იმის, რომ იქ ვიყავით და
შიში და იმაში იმდენად აღარა ვარ, აქ დაჟღებულები მაინც ვარ, თუ რამე შიში არ იქნება, შიში მაინც არ გვაქვს, რამე ანუ ვერტფრენი გადმოიფრენს რაღაცა, მეტნაკლებად კმაყოფილები ვართ ეხლა რა. არა და რო ვითქვა რომ ძალიან ის არ მეთქარა, მაგრამ კმაყოფილი ვარ იმით, რომ ბავშვი მაინც აქვს საკვებით, ჩვენ საკვები გვაქვს და ჩასაცმელი გვაქვს და ჩავსაფარი გვაქვს, აი კმაყოფილები ვართ ერთ სიტყვით. არა ვარ ისე რომ სუ ისე რომ ვიყვით რომ გვაქვს და რაღაცა არ არის ისეთი საშუალებები რომ გვაქვს რა ეხლა, არც არაფერი გვაქვს ისეთი რამე ინფორმაცია რომ გავიგოთ რა ახალი ამბები მაინც. ელემენტარული რამე რომ გავიგოთ ჩვენ რეგიონში რა ხდება, ეგ უბრალოდ ტელეფონებით უკვე კავშირი ერთმანეთში. რა ხდება იქით, რა რა მშვიდობა, არა მშვიდობა, ეწუჩი ველაპარაკეთ გუშინ, ჩემ მე თვითონ ქარელიდან ვარ და მეუღლემ ყავთ ორტიზიდან. და ეწუჩი ვარ ტანკები არიან შემოსული ქარელშიცო. სამშვიდობოთ არიან ოღონდ, რავი, მოსახლეობას არაფერს არ იმაშვებიან და აი უფრო კაი იქნებოდა რომ ტელევიზორის იყოს ან რადიო რომ ინფორმაცია გავიგოთ რა. ერთი ტელევიზორი მაინც საერთო ოთახში დაიდგას. კვალიტის პროფსასწავლებლის შენობაში დევნილები მრავლად არიან. მათ საჩუქრები დღეს შეპესე საერხის კოლექტივისაგან მიუვიდათ. პაკეტებში ახალთახალი ტანსაცმლისა და სხვადასხვა საოჯახო ნივთების მთელი არსენალი იყო. პროდუქცია კი რა, ახალი ტანსაცმელი მოგვიტანეს და ძალიან მადლობლები ვართ. მეტი რა ვთქვა რა, მადლობის მეტი რა მეთქმის. ნიავარქი, ესე ნიავარქი მე. კარგი ხალხია ზესტაფონელი. 65 ადამიანი 152 პროფტექნიკუმში არის რეგისტრირებული. საწოლების და ლეიბების და იმის უხონობის გამო ამჟამად 40 ადამიანი ცხოვრობს ძირითადად ვინც ათებს გამის. ოთახების პრობლემა არ არის, გვაქვს მარტო საწოლების და ყვების პრობლემა ძირითადად, მაგრამ ყოველას დახმარებით როგორც ხელისუფლების, როგორც მოსახლეობის დახმარებით ვართმევთ ამ პრობლემას თავს ყოველდღურად, რა თქმა უნდა, ახლა წვალდებით, მაგრამ უნდა გავიწვალოთ ყველა ქართულმა თავი და ნამდვილად ვართმევთ თავს და დღეს ველოდები უკვე მინებს შემოიტანებენ, საწოლებს შემოიტანებენ და ეს 65 ადამიანი იქნება დაკმაყოფილებული. აბსოლუტურად ყველა ხეთ გაზი შემოუყვანით ბუნებრივი, ტუალეტი არ არსებობდა და გავუკეთეთ, წყალი ახლა არიან ხელოსნები და უკვე მუშაობენ. რა შეგვიძლია ესეთი თქვათ ყოველდღიური მოხმარების საგნები აბსოლუტურად ხდებოდეს და მე მგონი ყველაფერი ზიგზე იქნება. კვალიჩი დევნილები მეორე საცხოვრებელში ცხოვრობენ. 90-ზე მეტი დევნილიდან 23 მოზარდია. საჩუქრები შეპესე საერხესაგან მათაც მიიღეს. მე გავაკეთეს რასაც ახლა ყველა ქართველი აკეთებს. დღეს ჩვენს რაიონში ზამოში არის ტოლვილების რაღაც რაოდენობა. საერხეს კოლექტივმა გადაწყვიტა რომ ერთჯერადი დახმარება ტანსაცმლის სახით, ჭლის სახით გაკეთებს, სულ ეს იყო. ამასო გააკეთებს ალბათ ნებისმიერი სხვაც. ნუ შეძობას უსურებ და ძალიან მარე სახში დაბრუნება სხვალს. დღეს მართლმადიდებლური ეკლესია ფერისცვალობას აღნიშნავს. წმინდა მარიამობის დღესასწაულის წინ დიდმარხვის დღეებში მორწმუნე მრევლი ამ დღესასწაულს ეკლესიებში წირვაზე დასწრებითა და ლოცვით აღნიშნავს. აი ამ დღევანდელი დღეს ფერისცვალების დღესასწაულს, ეს არის უდიდესი დღესასწაული ქართული მართლმადიდებლური სამყაროსი, თვითონ სახარებიდან გვობრალოთ ჩვენ ამ დღესასწაულის შესახებ, ოდესაც უფალიმა გამოარჩია თავის 1923 ყველაზე მოსიყვარულე მოციქულები და უფრო ძლიერად სიყვარულში გამტკიცებული და წვენაში გამტკიცებული მოციქულები ეს იყო პეტრე მოციქული, იაკობ და იოანე ზებედეს ძენი ძმები და აიყვანა თაბორის მთაზე და მათთან ერთად ფერისცვალა სოფლის ბრწყინვალებას ვერ შეედრება. მაგრამ მთავარი ისაა ეს ფერისცვალება ყველა ადამიანში უნდა ხდებოდეს. როგორი ფერისცვალება სოფალში მოხდა და ადამიანი განხრთობილი იყო და თავის განხრთობილობა დაანახა კაცობრიობას, ასეთი განხრთობილობა უნდა მოხდეს ყველა ადამიანში. ადამიანი ოფლის განკაცებითი ადამიანი განეხრთო, ადამიანი ხრთის მსგავსების სახე დაიბრუნა, ის სახე რომელსაც დაკარგული ჰქონდა თავის ცოდვის გამო, უფრო თავისი ჯვარცმით, თავისი აი ამ მთელი ამ დედამიწაზე ცხოვრებით გამოიხსნა ეს ადამიანთა ცოდვა და ადამიანს დაუბრუნა უდიდესი ნიჭი, რომელსაც ხონდა ღვთისგან ბოძებული ადამს სასופეველში, ეს არის ღვთის ზეობა, ღვთის მსგავსება და ღვთის ხატება. და ეს ღვთის ხატება გამოჩნდა ადამიანში და ღვთის გამწინებაში, ეს არის მთავარი რომ გამოჩნდეს ჩვენში, თითოეულ ქართველში და ღმერთ საქართველოს
ფერისცვალება ექნებოდეს. ის ჭირდება უკვე საქართველოს ფერისცვალება, ჭირდება საქართველოს გაწყვინება, ჭირდება საქართველოს გაძლიერება და ჭირდება რასთავარი საქართველოს მშვიდობა, რომელიც დღეს ძალიან ესეთი მდგომარეობაში არის. და ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ყველა ქართველს განსაკუთრებით ზესტაფონს ულოცავენ ამ წინმორბედს, ჩვენ მრევლს ულოცავენ წინმორბედს ასაურს და ღმერთმა ბრავოს დაასრულოს სრულიად საქართველოს ფერისცვალება, სრულიად საქართველოს გაწყვინებას მოესწროს ქართველი იარი და ქართველი ხალხი. ღმერთმა დაგლოცოს და ღმერთმა გაგახარჯოს. ულოცა ყველა სფეროსალების დღესასწაულს, დღეს დიდი დღესასწაულია 12-დან 1-ი. განსაკუთრებით ამ ძნელბედობის ჟამს ჭირდება ერის კონსოლიდაცია, როგორც სულიერი, ასევე ფიზიკურად და ყველა უნდა მოვიდეს ტაძარში და ილოცოს უფლის წინაშე. ხომ გილოცავთ ყველას მრავალზე მომავალ ფეროსალებას საქართველოს უკვე ბედნიერი და ერთიანი საქართველოს ერთიანი ყოფილიყოს. ძულებით ადგილმოლაცვლი ადამიანების რიცხვმა ზესტაფონში 1600-ს გადააჭარბა. ყველა მათგანმა სათანადო რეგისტრაცია უკვე გაიარა, რის შედეგადაც ოჯახების რაოდენობაც დადგინდა. დღეის მონაცემებით მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შემოსულია 1608 დევნილი სული, 444 ოჯახი. აქედან 444 ოჯახიდან 59 ოჯახი ორგანიზებულ სექტორში განათავსეთ. ეს არის კვალიფიკაციის დასახლებაში საერთო საცხოვრებელი, პროფტექნიკუმი შენობა, 4 ოჯახი იმყოფება ცენტრალურ საავადმყოფოში, შევასახლეთ 22 დევნილი ასევე საბავშვო ბაღში კვალიფიკაციის დასახლებაში და 4 ოჯახი შესახლებულია პირველ სვირში კორნაპის საშუალო სკოლაში. სულთა რაოდენობა 160 სული. 395 ოჯახი კერძო სექტორშია გათავსებული. ნათესავებთან, ახლობლებთან ცხოვრობენ. დევნილთა დახმარებას ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად საერთაშორისო ჰუმანიტარული მისია ცდილობს. ზესტაფონში გაეროს სასურსათო პროგრამის ფარგლებში პირველ ეტაპზე პროდუქტის 10 დღის ნორმაა შემოტანილი. სასურსათო პროგრამის მიერ გამოგზავნილი პროდუქტი თავის ნორმებით აი ამ ძილებით გადაადგებულ პირთა დასახმარებლად. Ну ჩვენ და რიგდება ხა ეს შემოდის სხვადასხვა რაიონებში, ეხლა ვიყავით ხარაგაულში, ზესტაფონია, ბაღდადი, ლანჩხუთი და ერთი სიტყვით მოიცავთ დასავლეთ საქართველოს. აი ეს დახმარება ხდება გაეროს სოფლის სასწავლო პროგრამის. ეს არის შაქარი, ზეთი, ქვილი გაეროს ნორმებით. ერთულ მოსახლეზე ერთულზე უფრო სწორად 100 გრამი შაქარი, 300 გრამი ზეთი, 4 კილოგრამი ქვილი. ოჯახის წევრთა რაოდენობის მიხედვით ეს მრავლდება და ეს არის 10 დღის რაციონი ჯერჯერობით პირველ ეტაპზე, სანამ ალბათ დაალაგდება და გაიწმინდება დევნილთა რაოდენობა. ალბათ ნაწილი დაუბრუნდება თავის საცხოვრებელ ადგილებს და ამის და მიხედვით შემდეგ ხელბად კოორდინაციაში არის დასავლეთ საქართველოში დავით აფციაურის შტაბთან ჩვენი ორგანიზაცია და ამ მონაცემების მიხედვით გაგრძელდება ეს დახმარება. ტოლვილთა დახმარების შტაბში სურსათის დარიგება უახლოეს რამდენიმე დღეში დაიწყება. მანამდე კი ერთ წლამდე ბავშვებისათვის სოციალური დახმარების სამსახურში საკვები პროდუქტი ჰუმანა და ჰიგიენური საფენებია შემოტანილი, რომელიც ზესტაფონელი ბიზნესმენის ქველმოქმედების შედეგია. ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობის ძალიან დიდი მობილიზება. მაქსიმალურად ისინი მათ გულთან მიიტანეს ყოველივე ეს და შემოვიდა უამრავი პროდუქტი, ტანსაცმელი, საწოლები,
მინდა ყველას მადლობა უთხრა. განსაკუთრებულად აღნიშნო კიდე ბიზნესმენების წვლილი. ერთ-ერთმა ბიზნესმენმა, ადგილობრივმა, ჩვენ შემოგვიტანა 700 ლარის წლამდე ბავშვების საკვები და ამპერსები. და მე მინდა უთხრა დევნილებს, თუ ვინმე ჰყავს შვილი ბავშვი 0-დან 1 წლამდე, მოგზანდეთ ჩვენთან საკვებისა და ამპერსების მისაღებად. დევნილთა დახმარების ორგანიზებას იწყებს აკაკი ჩხარტიშვილის სახელობის სოხუმის ჰუმანიტარული ეკონომიკური უნივერსიტეტიც. განცხადებას ამის თაობაზე თავად უნივერსიტეტის რექტორი აკადემიკოსი ნუცა არდაშელი აკეთებს. ჩემო ზესტაფონელებო, მე თქვენთვის უცხო არა ვარ, მაგრამ დღეს სულ სხვა ამბლოით გამოვდივარ თქვენთან. ქვეყანაში შექმნილი ვითარება ჩემთვის ორმაგად ძნელი გადასატანია და ძნელად დაფიქრებელი. ამიტომ ამ დღეებში ყველა მიიცით, რომ ჩვენს რეგიონსაც ეძვია ტოლვილები, ეგრეთ წოდებული ადგილნაცვალი პირები, რომელსაც უნდა კარგად მიხედვა. მართალია, მთავრობა, ადგილობრივი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს. მე მათ ყურადღებას ვაქცევ, იმიტომ რომ მე ამის უფლებაც მაქვს, გამოცდილებაც მაქვს და არავინ არ უნდა დაიჩაგროს. მითუმეტეს მთელი მსოფლიო ჩვენ ხარში გვიდგას. მე რეგიონში არ ხედავ ადამიანებს, რომლებიც ამას მძიმედ განიცდიდნენ. მე მინდა, რომ ყველამ მიიტანოთ გულთან, ყველამ გაითავისოთ. ყველაზე უფრო მე მაწუხებს ის, რომ ჩემი სტუდენტების არც ერთი სტუდენტი ჩემთან არ მოსულა და არ უკითხია რა ხდებაო. მე ვავალებ ჩემ სტუდენტობას, თუ უნდათ მოვიდნენ უნივერსიტეტში და ისწავლონ. კურსდამთავრებულებსაც ჩემი კარგი კურსდამთავრებულები მყავს, მოვიდნენ, გამგეობაში მოვიდნენ, ჩემთან მოვიდნენ, ახავარ მე მთელი დღეების განმავლობაში. ერთად დავეხმაროთ, ვინც აქ ყავს, აქ ბევრი არ ყავს, მაგრამ ეს იქნება რაღაცნაირი, ის იქნება ნიშანდობლივი, რომ 10,000 იქ რომ ყავთ, 100,000 კაცი, ჩვენ 1,000 ტოლული ყავს. მაგრამ იმ 1,000 უნდა ვაგზნობიოთ სითფო, სიყვარული და რაც საჭიროა ის. უნივერსიტეტში ინიციატორთა ჯგუფის მიერ დაახლოებით ორი კვირის წინ სამშვიდობო ინიციატივების ხელშემწყობი არასამთავრობო ორგანიზაცია თოლია დაარსა, რომელიც აფხაზეთში ომის დროს მოქმედი ორგანიზაციის სამართალ მემკვიდრეა. სოხუმში ვიყავი დიდი კომიტეტის სამჯდომარე, ერთის მთელს აფხაზეთში და საქართველოში კომიტეტის დაჭილ მეომართა და ტოლვილთა დახმარების. აი მისი კანონ მემკვიდრე საზოგადოება თოლია შევქმენით ამ ორი კვირის წინ და მინდა ავამოქმედო. მინდა მიმართო ჩემს მეგობარ მცირე და დიდ ბიზნესს. თქვენ ყველა მიცნობთ, მე ძვირფასო ადამიანებო, მე არ მინდა თქვენთან 1,000-ები და 2,000-ები. უბრალოდ რომ გზა მანქანის ფული მქონდეს და მივიდე ტონვილებთან ოჯახებში, გავიცნობიერო რომ მაგათი საქმე. ჩვენ გვაქვს უშველებელი დოკუმენტები გენოციდის გასახმაურებლად. ეს დოკუმენტები დასაბეჭდია, გასაკეთებელია, თანხა მჭირდება. მე მჭირდება და გთხოვთ. აი ჩემთვის კი არ მინდა, მე მინდა ქვეყნისთვის, საქართველოსთვის, აფხაზეთისთვის. ძალიან საინტერესო მასალები ხელში მჩება, ვერ მივდივარ, ტელეფონით ვერ რეკავ, ტელეფონები არ მუშაობს. მე გთხოვთ, რომ გამოვიღიძოთ, ჩემო ძვირფასო ადამიანებო. ეს დღევანდელი და ხვალინდელი დღე არ არის. ეს ხანგრძლივი პერიოდის ამბავია. ჩვენ ასეთ გულდამშვიდებით არ უნდა ვიყოთ.
იძულებით ადგილმონაცვლე მოსახლეობა ზესტაფონ სტოვებს და მშობლიურ სახლკარს უბრუნდება. დემნილთა დაბრუნება შესაძლებელი მას შემდეგ გახდა, რაც რუსმა ოკუპანტებმა ქალაქი გორი და მიმდებარე სოფლები დატოვეს და ქართველი სამართალდამცავები ადგილებზე განაღმეთი სამუშაოების ჩატარებას შეუდგნენ, რამაც ოფიციალური წყაროების მიხედვით მოსახლეობის ცხოვრება შედარებით უხიფათო გახადა. ეს ავტობუსი პირველია, რომელსაც ზესტაფონიდან დემნილთა ჯგუფი ორგანიზებულად გაჰყავს. ის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის წინ დგას და დაბრუნების მსურველებით იტვირთება. აქედან ბევრმა ომის პირველივე დღეებში სახლები ისე დატოვა, რომ თან ვერაფრის წამოღება მოასწრო. მაშინ მთავარი რუსული აგრესიისაგან თავის დაღწევა და სიცოცხლის გადარჩენა იყო. დღეს კი უკან დაბრუნება და ნაომარი სოფლებისა და ქალაქების გაცოცხლება დგას დღის წესრიგში. თოვდი თოვნეზე და რვა დღა ბომბების სროლაი და რამე ავდექი და შვიდ რიცხვზე გამოვედი და გამოვიქეცი და ავტობუსი იყო ჩამომდგარი და არ იქა ბიჭმა მითხრა ჩქარა არ მინდოდა გამოსვლა ოჯახიდან, მაგრამ რაღა მექნამეთ და მოვიყვანეს მოხუცებული კაცი და წამოვიდა, რაც შევჩატაზე ჩვენ დახმარება იარაფერი არ არის. აი აქ როგორ ცხოვრობთ? სადიდებით მიკედლებული ვიყავით სადღაცაზე, ეს იმაში ოთახში შევიყვანეთ და სად ვიყავით და სად არა ისვით ვიყავით უპატრონოს და დახმარებითა არც ფულადი დაქხმარებიან და პატარა ლუკვა რაღაცა მაკარონი იყო 1 კილოი ასეთი მერმიშელი და ეგ იყო ჩვენი, მეტი არაფერი ჩვენი დახმარება ეგ იყო. ითაკეთ ზესტაფონში და ვიყავით დილიკაურში. ისეთი მდგომარეობა იყო, რომ გამოდიოდი სოფლიდან, ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო, სროლების ხმა, ბავშვები უკვე შეშინებულები იყვნენ და წამოვედით, უკვე გაჩერება აღარ ღირდა. ზეს თბილისში ვაპირებდით, მაგრამ გორს ბომბავდნენ, უკვე ისეთი მდგომარეობა იყო, აქეთ წამოვედით ისევ ბიძასთან. ცოტა ხანი საქარაში ვიყავით. მე დილიკაურში გადავედით. კი, უსმენდით ინფორმაციებს გურგახეთქილები, ჩემი მეუღლე მეუბნეოდა, ნუღა უსმენ ტელევიზიას, უფრო უარესად გახდები, ძალიან ცუდი მდგომარეობა ხომა. რა ვიცი, სხვა ესეთი არაფერი, აი რა უნდა ვთქვა. ეს ოჯახში დატოვილი არ წამოვიდა, შვილო რომ ეცოდინება თქვენ კარგად იქნებით, მეც კარგად ვიქნები აქეთო. და ვიცით როგორი მდგომარეობაც არის, არადეთში ჩვენთან სოფელში არაფერი არ არის, სემწუთში მშვიდობა. ისე კი იყვნენ ჩამოსულები, იდგნენ სოფელშიც იყვნენ, მაგრამ სემწუთში მშვიდობა ჩვენს კი. სახლიდან შორ ძალიან ძნელი, რა თქმა უნდა.